რომ აი ესეთი და ესეთი გოგოები მინდა. ხო ხვდები? და ამ ქერაქელს დაემუქრნენ, რომ ჩვენო ისეთი ინფორმაციები და ვიდეოები გვაქვსო შენზეო რა, რომ მთელი ქვეყანა გაიგებს, რომ მამას შეხარო რა. ოღონდ არ თუ მართლა ყვები? არა, ჩვენში გეუნები, ოღონდ ლუკის მეგობრები დაემუქრნენ. ხო და ხო, ეს ანუ ეს ხო პირველი ხო ლუკიმ ჩაწერა რო ტიროდა რომ თავი დამანებიღო, ანუ ეგ ვიცი, კი. ხო, მაგის მერე რა, ამ ლუკის ვიდეოს მერე, ნუ კამადა მობილიზდა რა, ეხა თბილისში რა. ვაიმე აბა რა, ხო, ანუ აბა შენ რა გაქვს და აბა შენ რა გაქვს და აბა შენ რა გაქვს და დაეტაკნენ პირდაპირ ამ ქერათმიან თაკო ვაშალომიძის დაქალს. და ეს გოგო რა შუაშია, უბრალოდ რაღაც სუსტი წერტილი უპოვეს? ხო, ხვდები, რაღაცები მოუძიეს რა. ვაიმე. ძველი ძველმა კლიენტებმა. ვაიმე. აუ. და მე ისეთი ტიპისგან გავიგე ეგ, რითიც დაემუქრეს ეგ სკრინები ვნახე რა. ხო და იმდენი ვიცინე და ისეთები ვნახე, ოღონდ რომ ცოტა შოკში ვიყავი, მართლა გეუნები და ანუ ბექში მოგიყვები, მერე თაკო ვაშალომიძე რატო ტიროდა ვაფშე? განა რეალურად მართლა თავის მეგობრების ეშინოდა და თავის მეგობრების ინფორმაციის გაშლი. ანუ ეგ ვიდეო ცოტა უცნაური იყო, იმიტომ რომ უცებ რაღაცა ჩემ მეგობრებს შეეშვით, ანუ რა, ან ვერ მივხვდი რა შუაში. ხო, და მერე მოგიყვები ბექსაიდში, თვითონ თაკო ვაშალომიძეს რა ატირებ და მერე ბექსაიდში მოგვიყვები. მოგვიყვები ჩვენ, მოინდომეს ეხა, არ მოუყვი ამას. არა, არა. მე ანუ მე ხო იცი, მე ზოგადად როგორი არის, ძალიან ისეთი ტიპი ვარ რა, ანუ აი ეს რაღაცა ჭორები და რაღაცები არ მაინტერესებს მართლა აი. მე თვითონ ჩემზეც არ მაინტერესებს ხოლმე თბილისშიც ახლა ნახევარ თბილისს ვიცნობდი, იმიტომ რომ გასტრონომიაში აჭარა გრუპის კომპანიიდან ეხლა რუმსი და ჰოლიდეი ინიდან დაწყებული, რავი რომელი კომპანია არ იყო, სადაც ნამუშევარი არ მქონდა და სამსახურეობრივად ასე თუ ისე ყველას ვიცნობდი თბილისში ძირითადად რა, ანუ ნუ ეხლა ესკორტებს, ძვირადღირებულ ესკორტებს, ისეთ ესკორტებს, რომლებიც რედიზოში დადიოდნენ, მე როცა ძალიან პატარა ვიყავი თავის დროზე 10,000 ლარად რო დადიოდნენ, ეხლა ხო ხვდები რა ფასები ექნებათ. აუ შენ ესეთ ჩახედული ხარ, ბავშვი არ ვიცი ეგეთი. ანუ ხო და ბავშვობიდან, ანუ რაღაცა 14 წლის ვიყავი პირველად რო დავიწყე მუშაობა და ანუ კი არ მიყვარს ესე ჭორების მოსმენა და რაღაცები, მაგრამ ინფორმაციების ესე არა, ეგ საჯარო გახდა, ორი და აი დარსო ჩაქრთა რა ცოტა 1-5 წუთი. და ეგ ხო როგორ ვთქვა, ანუ ეგ რაღაცა მგონია რომ მაინც ყველა მიცის ეხლა ვინ რა საქმიანობდა, მაგრამ ნუ წარსულია ხო რა. ხო, ეგ თემა არის და ზუსტად მაგეებით დაემუქრნენ რა. სად როდის რანაირად გადიოდიო, რომელ საათზე სად იყავიო და ტიპებს ყველაფერი ქონდათ რა. მაგრამ რეალურად ანუ კრისტი ლაბაძემ შეცდომა იქ დაუშვა რა ეხა სანამ თაკო ვაშალომიძე ცნობილი გახდებოდა და სანამ ზოგადად თაკო ვაშალომიძე რამეს მოხოდავდა, ნუ კი უკვე ამერიკაში იყო გათხოვილი და უკვე ისედაც ხოჭზე იყო, ხო ხვდები? და უკვე ისედაც კაი კამადა ყავდა ტელევიზიებიდან და აუ არა და ორივე ძალიან ისეთი, ანუ ორივე წარმატებული გოგო, ანუ კარგია რასაც აკეთებენ, მაგრამ მე მაგრამ რას ვერ ხვდები, იცი ეხა არ უნდა შეადარო ეხა ის თავის პოინტში არის წარმატებული და ვაფშე სხვა ტიპაჟია. აი ეხა ვერსაჩეს ჩვენებაზე ბოზიშვილი იყო, მე რომ მოვიდომა მეც წავალ. ეგრე ვერსაჩეზე ალექსანდრაც იყო პაიჭაძე. მე რა თუ ფული გაქვს და იყიდი. ანუ ფულზე არ არის, მთავარი ეს სტაილიში ტიფშა იყო. ნუ ეგ ფული რა შუაშია. მთავარი ეს სტაილიში ტიფშა იყო, თორე შემიძლია TikTok-ზე 1 2 3 ვიდეო ისეთი აუთფიტით შევწე, რომ შეიძლება ბალენსიაგამ გამომიგზავნოს მოწვევა, ხო? ზოგადად TikTok ინფლუენსერების უმეტესობა უფრო ესწრება fashion week-ებს. ვისაც ისეთი მოხოდილები არიან და ინფლუენსერები არიან, აი სტილის და აუთფიტების პოინტში, ხო ხვდები? ხო, რა თქმა უნდა, კი. რა ვიცი ხა ფული რა, ეხა რა ფული ჭირდება. უბრალოდ თაკო ვაშალომიძე იყო ვერსაჩეს ჩვენების მოდელები, ვერსაჩეს მოდელების მეიქაფის და თმის მოწესრიგების ხო, სპონსორი. სპონსორი და მაგიტო იყო თორე ხა აბა ეხა ვაიმე დონატელამ ვერსაჩეს ვტოვებო და თაკო ვაშალომიძე ვერ რო არ მოვიწვიო თბილისიდან, ისე ვერ დატოვებ ვერსაჩესო, ანუ ცოტა sorry. ანუ მეც რაც გამიკვირდა მაგაზე ვიდეოებში მქონდა საუბარი, ანუ მე არც ერთი მხარეს არ ვყოფილვარ მაგრამ მე ის ვერ გავიგე, რომ როცა ამხელა ბულინგი მიდის და ეს უცებ რაღაც ტუალეტი და ვიდეოს წერს, რომ მე ამას ჩემ მეგობრის გამო ვწერ თორე, ანუ იქ ახსენე, რომ იცი რა, მე კრისტი ლაბაძეს უნდა აულოკონ ტრაკი, ისეთი პიარი გაუკეთა ორივეს. ა ბაზარი არაა, კი, ანუ ანტიპიარი ბოლოს პიარში გადავიდა ნამდვილად. ხო. ვაუ, მომიყევი, როგორ მაინტერესებს როდის გავალაები და აი ხა მე დილამდე არ მეცლება. ოკეი. იმიტომ რომ მე მოვედი სპაში და მთელი 6 საათამდე იოგა და მთელი გაწვალები იქნება. მე დაგიტოვებ მესიჯ, შეგახსენებ. ხო, რომ არ დამავიწყდეს. მე შეგახსენებ. ან ინსტაგრამზე დაქვალე დილის ყავაზე და კი, დაგამაძინ. ეხლა დამაძინებს. ანუ ზოგადად მართლა ვიძახი რა, აი 15 წლიდან თბილისში ისეთებზე მქონდა უკვე ინფორმაცია, ხანდახან იმის მეშინოდა და სულ სარ გავექრე იქიდან საიდან მე. რატოა ხამის საუბარი გოგო რა. აი მე შენ და ანუკის მგონი ერთმანეთი გიყვართ და არ იცით, ოღონდ მართლა, ანუ ცოლ-ქმარი. გამანებოს ფიფქიას მოწამლაც ეყოფა მაგას. თქვენ გიყვართ ერთმანეთი და არ იცით. როგორ მიყვარდა ფიფქია და მოწამლა ქალმა, დიდი ქალა იქით. რატოა პროვინციული საუბარი? ძალიან საინტერესო საუბარია, როდესაც თავის დროზე ორი წარმატებული ესკორტი ეჯახება ერთმანეთს რამოდენიმე წლის შემდეგ. ანუ რა, ანუ არ ვიცი, რაც არ ვიცი, არ ვიცი ეხა შენ ვერ შეგიკამათები მაგ თემაში. არ სამსახურში ჩემთან ზალიკო ბელგელს რო ზალიკო ბელგელი რო სამსახურში ჩემთან ვიყავი რომ 16 წლის. ზალიკო ბელგელი რო შემოყარიდა ხოლმე მარიამოს და იმებს, ეხა არ დავასახელებ კიდე ძალიან. ბერგერზე რომ მე წელს გავიგე ვიღაცამ სოციალურ ქსელში დაწერა და მეთქი სად მძინავს, მეთქი რა ბერგერი მამაშაა, რას იძახი გავგიჟდი, ანუ არც კი ვიცნობ არც ვამ პიროვნულად, მაგრამ შოკში ვიყავი რომ გავიგე და რამაზო რომა და ბელგელი მაგით ცნობილები იყვნენ ეხა არავინ არ მიიწვევდა მაგათ რაღაცა ჩივასები სადაც ალაგია და რაღაცა დომპერინიანი და მოეშანდონები და კოკაინები და ამერიკაში ვიზიტები და ბოდიში. რა აი რა საქმე ქონდათ მაგათ, ანუ როდიდან მუშაობდნენ? როდის სად გინახავთ რომ ეგ ორი რომ როდისმე სადმე ემუშავა? თავის დროზე გამოიჩინეს ის რომ განსხვავებული გარეგნობა ქონდათ, რაღაცა ცეკვებს და შოუებს მართავდნენ, მერე ზოგმა ბალიშები შეკერვა დაიწყო, ზოგმა რაღაცეები შეკერვა დაიწყო, მაგრამ თვითონ არ კერავენ. ხო, სხვებს აკერინებენ, ხო? ხო. ხედვის ნიჭი არ ნიშნავს იმას, რომ შენ პროფესიულად დაკავებული ხარ. ნუ მაინც ჩემი აზრით მაგარი ბანძი დრამა იყო და ცოტა რავი რაღაცა ძალიან დავიქრინე. ბანძი დრამა იყო, მაგრამ ორივე წასტოპდა და რაც წასტოპდა, ხვალე ვიჭერავთ მაგაზე. საინტერესოა. ოკეი. კაი, მიდი, მეც უნდა ვეთამაშო დარსოს ჩავრთავ და მიდი. ჩაჩა. მიდი, აბა დროებით, კარგი დროის გატარება. დარსო ჩამერთი, აბა თუ ჩართე ლაივი თუ როგორ ვქნათ ანუ კი უნდა ვითამაშო და მერე ჩავერთოთ, დავამატებ სხვებს და ვიჭორაოთ. აუ რატო ჭორები საინტერესოა, ეხა არავინ არ თქვას, რომ არ არის საინტერესო, რატო არა? მარკო მე ძალიან მომწონს, ძალიან კაი ბიჭია. ნუ წერთ რაღაცა გველურ კომენტარებს. მე ეხა არ ვიცი, ეგეთ ამბებით არ ვინტერესდები ხჭორიკანა არ ვარ, მაგრამ ნუ ცოტა საინტერესოა ხო რატო, რის გამო, რანაირად. ეხა თქვენ ვითომ არ ჭორაობთ რა, რო შეიკრიბებით ორი-სამი ადამიანი. რა ვქნა ეხა, როგორ უნდა დამემატო ეს სცენი უნდა გავაქრო თუ რა გავაკეთო? ანუ კი მასწავლა, მაგრამ მე ხო 80 წლის ვარ. ფეშენ სიახლეები. ხო, როგორ მიყუჩდა? ნუ ეხა მე რო გავიგებ რატომ მიყუჩდა, თუ შეიძლება და თუ ითქმის, მე რაღაც გეტყვით თქვენს. ვაიმე ორივე ძალიან ლამაზი გოგოა, ნუკიც ძალიან ლამაზია, თამოც ძალიან ლამაზია. და ზოგადად კონკურენცია რატო უნდა იყოს მათ შორის, მაგრამ ჩემი აზრით მაინც ბანძი დრამა იყო. ანუ ეგ ვიდეოები, მაგრამ კაი პიარი გაუკეთდა სხვათა შორის. ძალიან ბევრმა იყიდა ნუკის კოსმეტიკა, რავი, რიგები იდგა მის სტენდთან და არა მარტო ნუკის, ჩემი აზრით წაგებული არც ერთი არ დარჩენილა, მაგრამ დანარჩენი საინტერესოა. რატომაც არა. მე მაინტერესებს ხოლმე რაღაცეები ეხა. და ვინც წერს, რომ არ აინტერესებს, ვერ დავიჯერებ. ვერ დამაჯერებთ. დარსო, სად ხარ? მტრედი ვაფრინოთ, რა გავაკეთოთ? არა, შენ კი იყავი შემოსული, მე ვერ ჩაქრთე, მაგრამ ვაიმე, ვინ არის ეს არაბა ხალხი შემეშვით, ფული შვა ნუკი კოსმეტიკით, ნუკი კოსმეტიკსი. ანუ ჯერ ერთი დამამატე, აი ეს რაღაცა გათიშე, რამდენი რაღაცა რო არის გვერდით და მერე გამოგიგო. ვიშველეთ. კაი, გავიხსენებ ეხა და ეხავე ვიზამ მადლობა. ანუ იმაში დამატებული ყავარ ფრენდებში? კი, როგორ არა? მგონი არა და მე რომ არ მიდიოდი. მოგიწერ. და რატო არ ხარ ჩემ გვერდით? ეხა გავდივარ მე, შენ ეს რაღაცა გათიშე და შემოვალ. ვევთიშო. იქამდე გათიშე, რომ გავალ და უთხარ ვიღაცებს და დაგეხმარები. ვაიმე 400 წლის, კაი, მიდი და გავთიშო. ვსო, გავთიშე. მორჩა. სელენა ჩართე, არ ვიცი, სელენა თუ არის? ჩავრთავ სელენას, დაუწერეთ, დარსო უნდა ჩავრთო და მერე დავამატებ. ანუ დაუწერეთ რა სელენას ვინმე თუ ხართ ლაივში, რომ თუ ემატება, მერე სხვებსაც დავამატებ, არა მარტო სელენას, ანუ კიც უნდა დამემატებინა. და ხალხო, ლაივი დამილაიქეთ, ლაიქები ჭირდება თურმე ლაივს. პაბჯის კიდე თამაშობ? მილა, არა, ანუ ძალიან წელიწადში ერთხელ. ასე ითამაშა, ხო არ ვიცი, აი დარსო უნდა ჩამერთოს. მე მგონი ორი ადამიანი თამაშობს, ხო მარტო? აუ, არ ვიცი. აი უნდა უყურო ვიდეოებს, როგორ არის ყველაფერი. მე როგორც მივხვდი, მეც უნდა ვუყურო სხვის თამაშს, რაღაცები უნდა გავიგზავნო. ალილუია, ალილუია. ხო იყავი ჩართული? აი, ვერ ვხვდები ჯერ ვერაფერს, დავამუღამებ. ანუ შენ რამდენი წელია TikTok-ის მომხმარებელი ხარ და უკვე TikTok-ი ლაივის არა, ანუ ლაივის არა. აა მე არავინ არ მიყურებს ჯერ და შენ გიყურებენ უკვე ვიღაცები. ცოტა ხანი იჭორავი იქ რო ჭორაობდი რაღაცებზე რა. ისე ამ რატო ვჭორაობდი? აი მაინტერესებდა ამბები. ანუ ის გაქვს დანახი სერიალი რო არის ბრიჯიტონები? არა. აუ მანდ არის ერთი ჭორი კანა რაღაცებს ყველაფერზე იცის და წერს რა SMS-ს რა დაავრცელებს. ეგ მაგ რაღაცაში უნდა დააწყებინა მარკოს მუშაობა. დაწეროს, გაავრცელოს, დაწეროს, გაავრცელოს. კაი, გავრცელება რო დომო და იტყოდა, რაღაც ინტრიგულად თქვა და არ თქვა ადამიანმა რა. როგორ შეიძლება ყველაფერი იცოდეს, როგორ? აუ ეხა თბილისში ვინც ცხოვრობთ, ყველამ ყველაფერი იცით რა. მე არ ვიცი ხა, მაგრამ ნუ ყველას აქვს რაღაც წარსული, მაგრამ ეხა ანუ. არა, მაგან ის თქვა, ანუ ეს მარკოს რა ყველა ეჩქუება, უსაყვარლესი ბიჭია, მაგან ის თქვა. არა, მე ვაფშე არა, მე არ ვეჩქუებ, მე ძალიან ის ურთიერთობა მაქვს რა. რატო გაჩერდა ეგ ისე მეც დამაინტერესა, აი რა მოხდა, ანუ რატო რანაირად ისთვის? მე მეგობარი არ არის, მაგრამ ესე ანუ კაი გამარჯობა რა და ნუ რა ვიცი ხო მე პროსტო ყველაფერი რო იცის ხანდახან ლაივები შემხვედი და აი ყველაფერი იცის ვაფშე და ძალიან მხალისავ. აბა რაღაცა კონტაქტები აქვს, საიდანაც იგებს, ჩემო კარგო. ხო, აი აბა გავიწყოთ, ხო. ეხა სელენა მიგზავნიდა ჩართვა და ჩვენ შეგვიძლია ოთხმა ვითამაშოთ? კი, ვიღაცა უნდა ამა უკვე თამაში დავიწყეთ. ეხა იყოს, მერე დავამატოთ. ანუ ეხა ჩვენ უნდა გვილაიქონ ლაივი, მე უკვე დავამუღამე, ანუ გვილაიქეთ მეგობრებო და მერე უნდა ვიკივლოთ, ვიწივლოთ, ვინ მოიგებს და ვინ წააგებს, ვსო. უნდა ვითამაშოთ, მე მივხვდი უკვე შესწავლილი მაქვს, ეს თამაში უნდა იყოს სურვილზე, ოღონდ ეხა ფქვილი არ უნდა დავიყაროთ თავზე, ეხა დავიბანეთ. აბა მეგობრებო, დამირტყით რამ. აბა სურვილები დაგვიწერეთ. ჩვენ ავარჩევთ აქეთ. რაც დაარტყავს, აბა მიდით გემუდარებით. აბა მეგობრებო, ის არ დავაგდოთ, რა ქვია. რა შვებოდი, აბა ილაპარაკე დღეს? დღეს ძალიან კაი ამინდი იყო ჩვენთან. აუ, აქ მაგრად წვიმდა მთელი დღე, იმენა. წვიმა, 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 წვიმა. რაზე ვთამაშობთ დარსო? ანუ ადამიანები ეშხში უნდა შევიდნენ, ვინ მოიგებს და ვინ წააგებს. აი ეხა რა ვიცი რა, მოიფიქრე აბა შენ ეს რაღაცა ეს მithkhაპნა მოთხაპნები რა. არა, არა, წეღან ისა რეტინოლი წავისვი სახეზე, ვერაფერს ვერ მივითხაპნი. არა მეც. ხო, არა. ვერ მივითხაპნი. აი თქვენ დაგვიწერეთ იდეები და თუ მოგვეწონება ავარჩევთ. ანუ ეხა ამათ რო დაუჯერო, ისეთებს დაწერენ? ნუ არა, ჩვენ ავარჩევთ ამიტომ, რომ ეხა ისეთები არ რა ბუქნები მიშველეთ, არა. მე რომ მოვწე დაბლოკავენ ნეტა? გამარჯობა. ხო, აბა რა სავან. თავი გაწიე. აბა არ ვიცი ტიკტოკი აქვს ცოდნია. მარია იყო გუშინ შემოსული და აფუილებდა რაღაც ვეიპს და ებლოკებოდა ლაივი. აბა ვიღაცებს გადაუზიაროთ ეხა ჩვენ რომ დამილაიქონ. შენც შეგიძლია გადაუზიარო. მეგობრებო, უნდა მოვუგოთ. რაზე რა იყო სურვილი და ნუ ბუქნები არა ბანალურია. და შენ დაგითმობ როგორც მანდილოსანს. გამარჯობა. აი ველოდები რამე კრეატიულ იდეებს. შენც მე რომ მოვრჩები თუ ვინმე დაამატებ, ხო ოთხს შეგვიძლია ვითამაშოთ ოთხმა. კი, შეგვიძლია ოთხმა ვითამაშოთ. ეს ლაივში თუ არ არის ტიქტოკერი ან რაღაცა რა ვიღაცებმა რაღაცა ისქნას, რა ქვია, დამირტყას და მოვიგო და შენ დიდი ხანია უკვე ამ იმაში ხარ სფეროში და იცი, მეგობრებო ვალაიქოთ რა. ხო, მე ვიდეოებს ხო, მაგრამ ლაივების სფერო არა და ეხლა უნდა დავიწყო უკვე ჩემი ლაივების ერა იწყება და ანუ ვემზადები, ხო ხვდები? აჰა, ვერსაჩეს ერა წავიდა და ემასი შემოდის, ხო? აბა რა, მაგას ველოდებოდი. ეხლა თამოზ და ნუკის დრამა რომ დამთავრებულიყო და მე ლაივებში შემოვსულიყავი. სურვილებზე. გავიგე, მაგრამ ეხლა რავი, რა სურვილი უნდა უთხრა? ზეიმა დაიწერე შუბლზე ხო არ ვეტყვი. თან ესე რო იწერენ, და აქ ხო იცი რო იწერენ, აქედან აქეთ ჩანს. აბრუნებს. აა ძალიან ღადაობა იქნება რა. ვინც დაგვირტყამს ლომს, რავი, წარბებს გადავიპარს. აუ ჩვენ ძალიან დიდი კუში მოითხოვე. ანუ ერთი ლომი არა, რაღაცა 5-10 კიდე შეიძლება. 5-10-ზე ქალსაც გადავიპარსავ, 5-10-ზე. აცეკვე, ვაიმე მიშვე. აი მე ვაცეკვე და ვიღაცამ ჩაწეროს და მე რაღაც ტანში ფანდურს რო ვაკეთებ. დან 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 დან. რუსული სიმღერები ჩავურთოთ და ვაცეკვოთ. რადგან ცოტა ვჭორაობთ, იყო სურვილი ის, რომ ბოლო შეტყობინა და ხმამაღლა წაიკითხოს. აუ მე ერთ ჩემ აა ლაშა კარგად შენ? ჩემ მეორე ტელეფონში არ მაქვს ჩართული არანაირი სოცქსელი და ვერ წავიკითხავ ბოლო. ლაშა დაალაიქე ან დაარტყი რამე რა, ეს როგორ ხარ მარტო არ შველი საქმეს. უთხარი ულვაშილ სამხარეს გაპარსვაზე. აა მაგის შანსი არ არის, მამაზე იცი რო ჩამოდის, მე რო წვერი გავიპარსო. წვერს რო ვიპარსავ, მერე ვარ რაღაცა უმახინჯესი. ჩვენი ლაივი დაალაიქეთ, უნდა მოვხდეთ ტოპ ლაივი. არა, მე მივხვდი. ეხლა ჩვენ ვინმე უნდა დავამატოთ, ვისთანაც რაღაცა ვიჩხუბებთ და ეგრევე იქნება რეიტინგული. ჩვენ უნდა დავამატოთ კაი ტიქტოკერი, აი თუნდაც რო იტყვი სელენაო, სელენა, რო სელენამ გაგვაპიაროს, ხვდები? აი მე მაგის ყბიდან რა მოვა და ამან წეღან ორჯერ დავაქენსელე მამატებდა და ეხლა თუ ჩაგვერთო კი. შეჭამოს ლიმონი შაქრის გარეშეო. გაქვს ლიმონი სახლში? არა, ნომერში რო და ხო ითაც ვერ ჩავარ ლიმონი. არ უნდა გქონდეს მერე ლიმონი, ერთი ცალი ლიმონი არ უნდა გეგდოთ. არ ვარ სახლში. სასტუმროს ნომერშია მეგობრებო და ისეთი სურვილი მოიფიქრეთ, რომ შეძლოთ, აი მაგალითად ტელევიზორი ჩამოხსნას კედლიდან ან რამე. რა გვაქვს არის რამე? მოგლიჯოს ტელევიზორი. ეს რო ჭამო. აუ ეგ ისეთი რთულია, რომ აი რა შენ კარგად ჭამდი გუშინ ბაუნტის და რა ვიცი მე. მე სნიკერსის ნაყინი მაქვს სხვათა შორის, შემოგერთდები. დავაი დავცხოთ, შენ შეჭამ ნაყინს თუ რაღაცა. ავიგეთ მეგობრებო, ეს არის სახელოვანი გამარჯვება 50 აი ეს აღარ ითვლება, იმიტომ რომ ჯერ არ მოგვიფიქრებია სურვილი, ესე რომ კარგი. მოიცა ეხლა ჩავრთო, აბა დავამატო. აბა ჩართე ვიღაცეები. მე ვერ ვამატებ. იმიტომ რომ მოშივდა ვაჟბატონს და ურტყამს ყბაში საჭმელს. ეს რა ფერმა? Me saludas. რაიო? ცოტა ძვირი, ცოტა, მაგრამ დიდ გემო არა აქვს. დაგეხმარებით ჯერჯერობით. წერო, შენ ხო არ იცი? ოთხი კაცი თამაშობს, ხო და აი ბონდერას ეცოდინება. ანუ ყველგან გადავედი, მაგრამ ვერ ვამატებ. 2 და 2-ზეო, გასაგებია, მაგრამ ეს ერთად ორ ადამიანს როგორ ჩავრთავ? ჯერ ერთს ვამატებდი. ბევრი უნდა ალაიქონ რა, ერთი რაღაცა ვიცი, რომ ბევრი უნდა ალაიქონ და გადააზიარონ, რომ რაღაცა იმაში მოხვდეო, for you-ზეო თუ რაღაცაზეო რა. რაღაც co-host mode ეს საერთოდ არ ვიცი. სელენას კითხე. ხო და ვერ ვიწვევ რა და ეს ოთხნი ეხლა ჯერ ხო სელენა უნდა მოვიწვიო, მერე კიდე ვიღაცას მოიწვევს, ანუ ოთხი ვერ გამოვდივართ. ანუ შენთან სელენა და იმან კიდე ვინმე, ანუ შენ უნდა მოიწვიო ვიღაცა. მე მოიცე ვინმე მყავს? ანუ იცი როგორ არის, აი აქ რაღაცა ხო არის, ესეთი რაღაც უსასრულო რაღაც ნიშანი რო არის. ხო, ვიცი. აი მაგაში ხო შედიხარ და იქ მეც ანუ ვერავის ვერ ვამატებ, იმიტომ რომ ყველა რაღაც. ინუიტები ყველა იმაით აზრით. კი, მეც ეგრე ზუსტად რატო? ერთ ადამიანი რომ ნაბარტი მოვიდა. თავიდან უნდა ჩავრთო, მე მგონი უნდა გავზარდო ფანჯარა. ხო. მოიცა, მაშინ მე ჩაგეხსნები. ჩამიხსენი აბა ვცადო თუ გავზრდი ოთხ ადამიანზე, ან სელენას ჩავრთავ უცებ ვკითხავ, ან მე თვითონ ვნახავ და მერე ოთხნი შემოვიდეთ. ორი წამი აბა გამეთიშეთ. როგორ უნდა მოდი მე უნდა გაგთიშო თუ შენ უნდა გამთიშო? რაც არ ვიცი როგორ არის. ვაი მიშველეთ. ვაიმე დაგამიუთე ერთი წამი. ვაიმე ცუდად ვარ მე გთიშავ, შენ უნდა გამეთიშო. მოიცა. всё, გაგთიშავ ეხა ერთი წამი. ოკეი. ოთხი ადამიანი როგორ გამოვიტანო? ნახე, ეხა მე მთიშავს, რა ტუტუცია. აჰა, აი ხა აი მეორეთაც გავუთიშე. წეხა მე გამითიშა ორჯერ, ახლა მეც გავუთიშე ორჯერ. აი. უხდება ქალს კი უფრო ბოზურიაო. რა შუაში არის ბოზობა, კაცო, რა იყოს, ისეთი ბოზი არ გინახიათ, რომელიც სიგანეს არ ეწევა. აა, კაი, ეხა ჩავრთავ. აი, ხო, ფილა გენაცვალე ორჯერ გათიშვა, ზედიზედ. არა, ოთხი ადამიანი როგორ ჩავრთო, მაგას ვაკეთებდი, დარსოც არის ჩართული და ეხა ჩაქრთე რომ ვერ ვამატებ ოთხ ადამიანს. შეგეძლო დამატება და დავემატებოდი. ქალ, ოთხი ადამიანი მინდა დავემატოთ და ვერ ვაკეთებ და მითხარი რომ კიდე ჩავრთო ის ადამიანი. რათ უნდა პირდაპირ გვერდზე გადახვალ და ვისაც გინდა გავუგზავნი, ოღონდ ლაივში. მე რო დარსოსთან ვიყავი ჩართული, ინვაიტს არ მაკეთებინებდა რომ შენთან გამომეგზავნა და მაგიტო გავთიშე. აბა მე რანაირად გამოგიგზავნე ორჯერ? არ ვიცი, მაგიტო გავთიშე ეხლა რომ შემოსულიყავი და მეთქვა როგორ დამემატებინა ოთხი ადამიანი. რა ლაივში არის ის ადამიანი, ვის დამატებაც გინდა, მადლობა. ჩემთან იყო გვერდიგვერდ ვიყავით, კი, ლაივში, მაგრამ შენ რო ინვაიტს არ მაკეთებინე და გათეთრებული იყო ეგ გილაკი, რომ ინვაიტი გამეკეთებინა. რა არაფერი გათეთრებული არ იყო, გამოგიგზავნე მე შენ დამატება და ადამიმატე ორჯერ. დაგაქენსელე, იმიტომ რომ მეგონა იმას რო ჩავრთავდი, მერე დავამატებდი სხვებსაც და ვერ დავამატე. რას მიშლი ეხა ნერვეებს? გაჩერდი. შეხედე რა. აი ეხა დაემატა რანაირად. გამარჯობა. როგორა ხარ? კარგად, შენ როგორა ხარ? მეც კარგად. აუ ეს ამოიღე ხმა რომ ვერ ვთავდით, ეს ვინ არის? რა ვერ თავდი, გამოგიგზავნე ორჯერ ლაივი და უარი. გოგო, იმიტომ რომ დარსო უნდა ჩამერთო და მერე უკვე ვეღარ ვამატებდი, ეს ფანჯრები ვერ კაი, კაი, არ მინდა ახლა, არ მინდა აქანი რიჟა ბაზარი. ანუ ეს ისეთია, ისეთი არ ჩამოვიდე და არ გათრიო რა ეხა სახი. ზოგადად ანუ ეს ისეთი ძლიერია, ის დაამატე შენ რომ რა ვიცი როგორ უნდა შევეწინააღმდეგო. როგორ შურთ ოჯახის ქალების და პატიოსნობის და იმის რა ქვია, კვლევამოსილების. დაამატებ. და როგორ აი ეხლა დაგამიუთე ვიცოდი რეებს წერ კაცო, ე. გადევნებ ხოლმე დარსო თვალს. მეც გადევნებ სხვათა შორის და ერთ-ერთი შენი ფანი ვარ. აა, გაიხარე ჩემო კარგო. აგერ ემამ კი იცის როგორი იცი მე მსმენია მეც. აი გუშინ მაგას ვუყვებოდი დარსოს, როგორი აი ოჯახის ადამიანი და საოცარი ადამიანი. კაი, საფრთხე არ იტყუდი შენ ჩემზე. დაამატებთ ეხა ვინმე ვინმეს რო დავითამაშოთ? ანუ შანსი ახლა სადაც სელენა თამაშობს, შენ გაქვს რამის მოგების წინ. ვაიმე უკაცრავად რა ეხლა სადაც სელენა თამაშობს, მე ვარ და სელენა სელენა. აბა ეს გოგოს გავუგზავნე თუ დაგვემატება. აი აი მე ვთქვი მეგრელს გავუმაგზავნე და გამარჯობა, ვაიმე ქალო რა იყო? შემოხვედი ფულის საშოვებლად? კიდე ლაივში რა ფერ რით ვერ გაძეხი, რით ვერ გამდიდრდი. რა იყო? ვაიმე ემა გამარჯობა, როგორ ახარ დარსო, როგორ ახართ? კარგად შენ? შემოხვედი ფული მოგაკლდა და შემოხვედი თუ რა ხდება? რითი ვერ იშოვე, ქალო, რითი ვერ გამდიდრდი. კაი, სელენა, ეხლა ჩემთან ერთად ხარ ეგ პირიქით. აა, არ ხარ, მე და შენ ერთად არ ვართ? ანუ სელენა ჩემთან ერთად ორი ტიქტოკერი ჩვენთანია, ანუ ხვდები? მე შენთან ერთად სამოთხეშიც კი არ გავჩერდები, მერიკო რა გოუძობ შენ ქახანს იქ ანუ. ჩვენ ვართ ერთ. მომისმინე ერთი წამი. მომისმინე, შემიძლია იქვე ჯოჯოხეთის კლუბში მოგხარშო, გოგო. მე ყველა ცალ-ცალკე ვართ აქ. მართლა? რა ჩართე? არ ვიცი. სელენა, სელენამ ხო, ცალ-ცალკე ვართ მეგობრებო, ყველა. და რა მინდოდა? ხვდები რომ ტიკტოკიც კი მიხვდა რომ მე და შენ ერთად ვერ დავჯდებოდით. აბა მეგობრებო, ყველა გადავუაროთ მეგობრებო სამივეს. ხო და მეგრელთან ვიქნები მეთქი და აი. აბა ეხლა ტექსტები აი, დარსო, ყველა დროზე არ გვაჯობოთ, მეგობრებო, აი ხედი მინდა სელენა აი სელენა როგორ მათრევინებს, იცი აი ისევ რო გავიდეს და აღარ შემოვიდეს კაი ხანი რა. მადლობა ბაჩო, მეგობრებო, აბა მეგობრებო, ვალაიქოთ ჩემო სიყვარულებო. მედით ბავშვებო, ლაიქები მინდა ჩვენ ბევრი. ძალიან დაჩაგრულები ვართ, ეს რა მოთამაშე ხალხში შედარებით ბაზარი არ არის. ისე რა, ისე სელენა ისე როგორ დამაბოლე, ჰა? ლაიქე. გაგო. რა გჭირს მეთქი რომ მითხარი და რა მომწერე პასუხი? აა, ხო. აი დავიჯერე დებილი ბავშვი. მადლობა. აა გო მართლა ტყუილი არ მომიწერია და აი მეგობრებო დაალაიქეთ, შემოდით ჩემო მილიარდელო ამერიკელო მაყურებლებო, სადა ხართ? მეგობრებო, ჩვენთან გადმოდით მინდა ბავშვებო. ვაიმე. ამათ აწყობილი აქვს ცხოვრება და ჩვენთან გადმოდით. ანუ ხო, ამათ უკვე ფული იშოვეს ტიკტოკზე, ხალხო, ჩვენ მე რა ვიშოვე, გო ამან იშოვა, აგერ დღეში სამ ლომს უგზავნია. შეიძლება რა ჩუმდი? აი მე ემა მომისმინე ემა ძალიან იბოღმება ეს ჩემ ფულებს იდვის, ჩემ მადლობა ჩემო ბუღალტერი არის. კარგო. ყველაფერი იცის, ანუ დღეში რამდენს ვშოვლობ, ყველაფერი იცის, ანუ დაწერილი აქვს ბლოკნოტში. ზუსტადაც. მერიკო, მე დამწყები ისა ტიკტოკერი ვარ ლაივში და რჩევა მოგვეცი მე და დარსოს, ანუ როგორ წავმართოთ ლაივები, რომ სელენა არ გვასწავლის და შენ მაინც გვითხარი. მე გეტყვი. აბა. თავიდან ყველას შეუძვერი, მერე დაახვევინე. და როგორ ვუძვრებით, ანუ ეს ტექნიკა როგორ არის? როგორ, ეხა გეტყვი. მაგალითად, აი სელენასთან ვითომ გინდა თამაშე, მე სელენა ეხა უყურე. ესე ხო თამაშობს რაღაცა ეტყვი, აი მეც და სელენა მოდი გეთამაშე, მერე ხალხი რო გეყოლება, სელენა აღარ ჩართო. მე რო აქ შერები ჩართე ხოლმე, აი უფრო უკვე სახე. კაია! მეგობრებო დაალაიქეთ სიყვარულებო. არაფერი, ანუ თავისით ჩემოვა ხალხი ნელ-ნელა ეხლა. მადლობა, აი როგორი დაჩუქარი გამომიგზავნეს ხალხო, მადლობა. აი არა მოიცოდე, კარგი ფული კეთდება ემა. არ გასწავლა ქალბახა ამან შენ კარგად, მე გასწავლი აგერ. მიდი აბა. ქარისხე ერთი 1000 ევრო, იყიდე ქოინები და შედი მერიკოსთან, ვისაც ბევრი ლეველები აქვს მაღალი. გაუგზავნი ამათ საჩუქრები. მერე ესენი რო შეხედავენ რომ შენ საჩუქრს უგზავნი, მერე ესენი შემოვლენ და ორ მაგს გამოგიგზავნიან შენ, რათა მერე შენ სამ მაგი გაუგზავნო უკან და შენ აღარ გაუგზავნო. ემა გატყვეს, მე ეგეთებს არ ვყვამ. კაი, კაი. რა გათქვა რაღაცა ორს რა ეს გალაპარაკებთ? ვინმე გადააგდო. მადლობა ჩემო კარგო. მადლობა ბონდერო, მადლობა. ყველა როგორ იმეშვება ხედავ ხო? დარსო ამოიღე ხმა დაალაიქეთ, იყვირე. ანუ უსწრენ რომ რაღაც რჩევები მივიღო რა და მერე მეც განვახორციელო ორი არ უნდა რჩევები, კაცო, ფქვილი დავიყაროთ თავზე თქო გეუბნები. აი მე გადრე იყო ემა მოდაში აღარ არა? აა, ოკეი. მოდი ეგ აღარ არის ემა. ადრე სხვა იცი რა ვქნათ, ესენი ქუდაში არიან, ამათ იერა გავუშვათ და ჩვენ ჩვენი შემოვიღოთ. ჩვენ ისევ ქვილის ერა დავიწყოთ და ამათ ჩაუძიროთ ლაივებით ზუსტად. იმიტომ რომ ეხლა სელენა და იმას მერიკოს ყველა იცნობს აქ და. კი. აი თავი სელენა მეუბნებოდა ადრე. ზეთი მერიკოს იცნობენ მარტო ლაივებით, მე მიცნობს ყველა. я народная ვიბოღმები ქალო. სელენა მე მეუბნებოდა რომ შემოდი ლაივებში ითამაშე ორი წლის წინ, რა ვიცი მეზარება როგორ ზიხარ ამდენი ხანი ლაივში აი ქალი გამდიდრდა. მილიონები იშოვა ლაივში. თორნიკე. აი მერიკოს ის მანქანა რო იყიდა რატო გვიმალავ TikTok ლაივები? რა დაგიკრეს დაბრუნდა ვიც ვერ მიხვდა რომ ზედმეტია TikTok-ზე არ ვიცი. მე არასდროს არა ვარ ჯერ ეს ერთი ზედმეტ TikTok-ზე და მერე მეორე კიდე ხო Facebook-ზე ვარ ეხა პოპულარული. აუ შენ ძალიან შენი ვიდეოები ყველგან არის აი კი. ანუ მე სულ აქ თქვენ ხართ ლაივებში პოპულარულები და მე ყველგანა ვარ ჩემო კაცო. და კიდე ერთ კითხვას დაგისვათ მერიკო, აი რაღაც ესეთ საიდუმლოს თუ გაგვიზიარებ უფასოდ წარმატებულობის, ოღონდ TikTok ლაივებში ისე არ მაკლია TikTok-ზე, აი ლაივებში წარმატებულობა მაინტერესებს. მე მაგალითად არ ვარ. უნდა იჩხუბო. ხო, აი ბევრი უნდა რომელზე იგინო, უყურე უნდა აგინოთ ერთმანეთს. პირველად მგონი ემა გავიდა. და მერე ითამაშოთ რა, ანუ ხო ხვდები ხალხი აი მე თორნიკე. ემა გავიდა პირველ გადაობა. ბონდერა მაგრამ არა უშავს. მადლობა უღრმესი ბონდერას დაიხარ. ხო, აი ჩხუბი უფრო ჭრის ჩემი, ანუ დავწყო. ხო, ზოგადად არ ეგეთი მაქვს. აკო გაორმაგებები და რომელ წამზე დარტყმი და იგენი პირდაპირ უშვებს. მე არ ჩამირთა. ერთმანეთიო. ხო, ხო, ხო. მოდი ვიჩხუბოთ, დაიწყეთ, მიდი. აა, სელენა, შენ ის არა ხარ, ვინც სულ იმას ამბობდა, რომ მერიკო არ უნდა იყოს პლატფორმაზეო? ვინ ამბობდა? საერთოდ რა მაინტერესებს, არ შენ იყო. მოდი გაგო, სულ იმას ამბობდი, რომ მერიკომ რით ვერ იშოვა. ეს ჩემით გახდით მე მეც ვიცი, აი მეც გამიგია, რომ სულ ვეუბნებოდი, რომ ნუ იძახი ამ გოგოზე ეგეთ რამე. გოგო, ხო, მომისმინე ემა, რასაც ადამიანი ამბობს, მერე იმის თავი უნდა გქონდეს. მადლობა, აკო. და მოხვიდე და პირში გითხრას, სელენა, რა გლანდების ოპერაცია გაიკეთა, იმის მერე ვაფშე შეიცვალა, გაიგე? არაფერი, მე ესეთი ვიყავი ყოველთვის. კანზე მინერვიულობ რა სელე ერთი შენი ჭირი. გაჩვები, გაჩვები. ჩემი ქშუ. მე მერთვებოდი თავიდან და ჩემგან გახდით ყველა პოპულარული. მე სელენაზე უფრო მეტად მერიკო შენი ჩხუბები მინახავს ლაივში რა. რა აი. რატო არა დარსო, არ იყვნენ ღირსები დამხარების? დარსო. ნამდვილად, კი. ისეცხებენ ქოინებს და აღარ უბრუნებენ მერე ერთმანეთს. ის როდის უნდა ვიყვიროთ, გაორმაგება არის და აბა მეგობრებო. მე თამაში არ არის. აი კაკნას ეხლა. აი, აბა მადლობა მეგობრებო. ჩემი კარგო. სხვა შორის ეხლა მე არ მინდოდა მეთქვა და გამეჟღერებინა ეგ სიმართლე, მაგრამ სელენა მატერორებდა და მიშლიდა, რომ ლაივებში წილში არ შემოვსულიყავი და არ მეთამაშა და მიშლიდა. და რა გაქვს და ვინცას მართალი ეგონება, მადლობა ფერიდე. ანუ თქვენ ეხლა წარმოგიდგენიათ ამდენი გამომწერი იყო. მეგობრებო, მე იცი რა არის ემა, როცა შენში პოტენციალს ხედავს მადლობა, აი მეუღრმესი მადლობა. მთელი ჩახსნა უნდა და დაქენსელება. მადლობა დიდი. მე მანამდე მადლობა ფერიდე, მადლობა აკო. აი, ვერ მე გავიგე რომ თურმე მერიკო საქართველოში სხვა ლაივსტრიმერებს ჯადუებს უკეთებს, რომ ლომები არ დაურტყან. მაგალითად, პირველი შენ, სელენა, შენ გაგიკეთე იმის მე არ ვარ საქართველოში. რა მნიშვნელობა აქვს? სელენა გვიგებს მეგობრებო. მირა, მადლობა. ჩემზე არ ჭრის ჯადოები მაინც მე მაინც არ მიტყამენ ლომებს, მაგრამ მაინც. იცი რა გვაკლია ჩვენ დარსო, ეს სკამი გვინდა ისეთ რაღაც გეიმერების და უკან განათება. რა ვიცი, კიბჭი ვარ 20 ლარიან სკამზე ხოლმე და რავი, აბა. ხო, რა ვიცი, ესენი არ იჩნევ, ფული რო აქვს გენაცვალე, ახლა ძვირიან სკამზე არ ჯდება რომ არ დეეტყოს, ბევრი ფული რო აქვს ნაშოვნი და მაგიტო. რა გინდა გოგო, შენსაც ვჭამ? არა, უბრალოდ მერიკო, იქნებ ნაყის პორშენში ხარ და იმიტომ ხარ ეგ. მეკითხება, მე უბრალოდ ვერ არის ვიყიდე კანდელ, მიხვალ ხარ კანდელ. საიმე რატო გაქრა ყველაფერი? ჩემთან ქულები რატო გაქრა? არ გაქრა 793 გაქვს, რა გაქრა? 793 გაქვს. ანუ რა ხდება რა, ანუ არ ვიცი, არ ვიცი. მოხსნა? რითი უნდა მომხსნა? მეგობრებო, ჩვენც ისეთი მოვინდომებით, მეგობრებო. აი დიდი მადლობა, დიდი მადლობა მეგობრებო, მესამე. ჯობდა ჩვენი ნელ-ნელა გვექნა, ჩვენ. არა უხოს ემა მოიხოდებით. მერიკო სულ იგებს, ამას ამის წაგებული მე არ მინახია. X2 ჩავურთავ, არ ვიცი, ანუ საიდან რა უნდა ჩავურთო, დავამუღალოთ ნელ-ნელა. მასწავლეთ და ჩავურთავ. ანუ ყველაზე ღადაობა ეს ემა, ვაიმე არა, მე არავინ არ მიტყობს, წირახა თვითონ მოიგო, ეხლა ნელ-ნელა იხოდება და რა. მაგრამ ასე უნდა დადგა დრამები, რომ ახი რო წლებია თამაშობს, ეხლა რა თქმა უნდა, იმათა როგორ უნდა აგება, ხო, შენ გინახავს, კი, ჩემი გამწარება მაგალითად. ნუ ეხლა ზოგიერთს არ მყავარ გამწარებული. მადლობა. ეს ადამიანი რა საყვარელია, რო საჩუქრებს მიგზავნის, სახელიც არ ვიცი, მადლობა. ვაიმე ქალო, მადლობა უნდა გადამეხედა სელენა, მეთქი ჩემზე ამბობს. ემოცია მას. ვაიმე, ანუ მე ხა უნდა გავიდე კონტაქტზე ცნობილ მოთამაშეებთან, სელენასთან ვარ კონტაქტზე. მადლობა ემოცია. მე ვარ ყველაზე ჩესნი აქ. მაგრამ მე იცი რა მგონია, რომ ეს უკვე რაღაცა აი ცნობადი მოთამაშეები დამწყებებს არ ემეგობრებიან და არ ეთამაშებიან. უბრალო მოკვდავებს. ხო. რაღაც. მადლობა მანჩო. სელენა მართალი. ხო, დავწერეთ კაი რო ვარ ყველას. მე გადაწყვეტ რომ მე ვარ. შორის მერიკოს ლაივი არასდროს არ შემხვედრია for you-ზე. პირველად ხედავ ამ გოგოს. არა, არ ვარდება for you-ზე. მე მხვდება ერთი გოგო, ფენა რო რო ჩხუბობს. ეს გოგო მე იმდენჯერ შემხვედრია მერიკოსი, რომ რა ვიცი, იმდენი ჩხუბები და იმდენი გინება ქონია. კი, მე ვარ. მაგიტო ვერ თხოვდება. არც მინდა სელენა გათხოვება, მაგრამ შენ რა იცი, იქნებ ვარ გათხოვებული, კიდე ჩემი ქმარი გაგაცნო ეხლა. მადლობა ჟანე. გოი ნაირი წუნკალი ხარ ვინც წაგიყვან შენ? ვაიმე აი მე მომისმინე თუ არ წამიყვანს, ვიქირავებ მაინც, ვინმეს რომ შენ აი ეგრე არ გაგახარო და მაგის წაგიხადებ რა ჩემი გაგანე ნაშოვნი გეიქირავებ. რო გათხოვდეს, მერე აღარ გამოუგზავნიან საჩუქრებს და მაგიტო არ თხოვდება, რა გჭირს? კი, მართალი ხარ ემე, მერე ვიღას ვეყვარები? კი, ვიღა გამოუგზავნის საჩუქრებს. ვინმე ისეთ ტიქტოკერთან გააკეთე კოლაბორაცია, რომ უფრო ორმაგი შემოსავალი ქონდეს. მაგალითად სელენა და არ მეხმარება სელენა, იმიტომ რომ იცის რომ მე ყოველთვის მეც ვიშოვე ვიდრე ეგ. სელენა, მე რატო არ მეხმარები და პროფესიულ რჩევებს რატო არ მაძლევ? ანუ მე მაინტერესებს რომ შენში დიდი პოტენციალს ხედავ, ხვდები? ხო, აი მოდი ვიჩხუბოთ. მადლობა ჟანეტ. ანუ მართალია და ბოღმა ხარ სელენა, დავუჯერო ეხლა ამ გოგოს? აბა რა უნდა ქნა? მე გასწავლეთ ახლა კაი რაღაცა და არ მომისმინეთ არც ერთი. არ კაი გითხარი, ბოდიში, მაგვიმეორე. დონატორებს უნდა დაურტყაო. ლოს ჩართე რა ერთი ლომი უნდა დაგირტყა, რომ მერე აქეთ კიდე ორმაგი ლომი დამერტყა. მე სად მინახე ლომები ვაფშე არ ვიცი, ჩემთან არ ყოფილა. რამდენ ლეველზეა მერიკო? 35 ლეველზე ხარ ქალო ასული, 50,000 დოლარი გაქვს დარტყმული საჩუქარი. რამდენი? ჩემთან ერთი ვარდიც არ უსროლია მიზღებ რატო? იმიტომ რომ მე არ ჩუქნი უკან არა. მე ხა რაღაცა ვიცი რომ ვარდი. რა გოგო? თქვენთან არ მაქვს ნასროლი? კი ერთი ვარდი არ გისვრია, აი რა ქვია ერთიც არის. ერთი ვარდი არ მისროლია, დარჩა დიდი ეს უნდა შეივსოს ეხლა ეგ რო იცი მადლობა ბაშა. მე რა მესვრის, მე იმიტომ რომ არ ვიცი დაბრუნება უკან. ხო, ეს დამწყები რა იცი. ეს დამწყები მე იჯიბავ. არავინ არაფერს არ უგზავნის რა დაჩაგრულობის მე მიგზავნიან მალე ჩესნად საჩუქრებს, აი იმენა რომ ჩუქნიან, ხვდები? აი ჩესნის სელე, სელე. ნახე დატკბი მანქანა ვიყიდე, სელე. რატო არ იყიდი გენაცვალე? 50,000 მარტო საჩუქრებში გაქვს დახარჯული. მადლობა ჟანელა. შენ რამდენი გაქვს დახარჯული გითხარი ერთი სელე? აი რამდენ ლეველზე ვარ? სელენა აგროვებს. მე ვარ 20 ლეველზეც არა, 20 ლეველზე ვარ, საწყობ. მე სად ვნახო რამდენ ლეველზე ვარ მithარი? მე არ ვნახო ემა. მე სად ვნახო? ანუ შენ პროფილს და ვაიმე რა რა გირტყეს ძორო? ვაიმე რა სილამაზე იყო ღმერთო! მე და ხო რა შოუს გავს ეს და ჩვენ დაგვირტყით მე და დარსუსას და ვიხმირებთ. ანუ სელენა ეგ მასტერკასს სად გაიარე შენ ვითხარი რა. იცი როგორ უნდა თქვა დარსუს? იყო ღმერთო! არ ვიცოდი ვინ თორნიკე დაურტყა. აი ესე უნდა თქვა. უმეტესი მადლობა ჩემო კარგო. მუა. მათ აი მე ერთი ადამიანი აი მე წახგული. კაი ქალო, კაი გააჩერეთ, ანუ არ გაჩერეთ. ანუ ემა გინდა გითხრა რამდენი იშოვა ეხლა? რამდენი? სადღაც 53 დოლარი. აი ახლა აქეთ გადმოდით და მე გამომიგზავნეთ ამბავი. ვაიმე კაი შემეცოდა ახლა მერიკო ამხელა ფილარმონია ტიქტოკერი ქალი რაფერ დაბალ 100-მდეც ვერ ევიდა. არა ბოროტია. ემა შენს ძალიან კარგად გირტყავენ და ეხლა შენ სელენას პონტში არ დაგამ. ვაიმე დევეწა როგორ არა, ანუ ბევრი ადამიანი მიგზავნის საჩუქრებს, სულ მადლობა ზვიჯ. ნუ ხო კეთე მივიწიე ძალიან ტრაქში მივიწიე რა არის ეს? იცი რა არის, მე ვიდეო. ვაიმე დედა აია. იცი რას ვიზავ, ვიდეოს ჩავწერ, სადაც ნამუსი ავაგდებ ამ მოთამაშეებს, რომ ჩვენ გამოგვიგზავნონ საჩუქრები დამწყებებს. ანუ ესენი ხო ისედაც ისინი არიან ტიქტოკერები და ამათ რომ წინა დიდი საჩუქარი რამე. მოდი დედასთან მოდი. თამაში. აი რა მინდოდა? სელე, მან რო ხარ როგორ გაგაქხობე ფული? როგორ? მაქ მართლა მე გერმანიაში ვაგროვებ, ვაგროვებ და ვაგროვებ თვალების ოპერაცია უნდა გავიკეთო. იტყუება მერიკო, მანქანა იყიდა და ჯერ არ აჩვენებს ვიდეოებში. მანქანა იყიდა მაგ ფულით. მერიკო. ვაგროვებ. სამოგზაუროთ რო დადის, იქ მოგზაუროთ კარგა, შენ როგორ ახარ, ჩემო კარგო? ვარ და მოკეთე. 12 ლეველზე ხარ, ანუ 12 ლეველზე რო, ანუ საჩუქრებს ვაგზავნი ხოლმე, ხო? ანუ სადღაც ერთი დახარჯული მაქვს ერთი 10 დოლარი. რა 10 გოგო, 500 ლარიც არ გაქვს ჩადებული, რა უბედურება არის? მე ვის გამუგზავნა უკან? გაიხარე ჩემი კაცო, ან საჩუქრები, მე მიგზავნის ვინმე, უნდა დავიწყო მე. ემა მე არ ესე ამა თუ დაურყავ, ესეც გაგირყავენ რა. გუშინ ანუ ემა მე გამომიგზავნე ლომი და მერე მე შენ გამოგიგზავნი ორ ლომს იქ უშაბათ. გადამაგდებ ხო ვიცი დამბლოკავ და სახლის კარს არ გამიღებ. რო ჩამოვალ ბრიუსელში. ვინაც ხო იყიდა სელენამო. ვინა? ეგ სამოგზაუროდ რომ მიდის, იქ კონტენტს არ იღებს, რომ ხალხმა არ იფიქროს, რომ ფული აქვს, თორემ მე არ ვიცი ეგ რეებსაც აკეთებს ტიკტოკის. პრივეტი ირმაკო, მადლობა დაკო, ვაიმე ისე გექნათ რა ფერაც მე მაგ არ დაგწყევნოთ. ანუ ვიღაც რომ ვარდს გამოგიგზავნის დარსო ვამბობთ ისე ვაიმე, ვაიმე ჩემო კარგო, მიდი ახლა ფილარმონიასა თქვა ისეთი მაღალი დონის ტიკტოკერ ლაივ სტრიმერი რომელიც 35 ლეველზე არის ხალხო, არც ქულასაც ვერ აცდა. სად არის ის ხალხი, ვისთანაც დახარჯე? მომაციშე ბოღმის ბუკეტო, აბა ამას უყურე დღეს რა მოხდა კი არა და გუშინ და ეს დღეები რა ხდება? შენ უყურებ ამას? ცოტა ახლოს მოწიე რა. მოწიე ტელეფონი. რა მოხდა? მასე შარშან მეც ქალიშვილი ვიყავი, გენაცვალე. მე ახლა მანახე რა ხარ თუ არა. ვაიმე ეხლა მოხდა. მერე ლომი, მერე თხა. კაი, კაი, ამ უნდა გამაკვირო, ქალო, ადრე მაშინ საერთოდ თამაში რომ მთავრდებოდა, მაშინაც ლომებს ვეტყამდე. მე დარსო რომ სიმპათიური ბიჭია, გაუგზავნეთ საჩუქრები. მაგი რაია, გო? მარტო სიმპათიური ეს ძახილი კი არ შველის საქმე. აბა სელენა ხო არ ტყუს ვინმემ დაურტყითო, იმენა თავის თავზე ფიქრობს. სელენა ეგრეთბული ეხლა სელენა ეგრეთბული ეხლა ხელში მეგობრებო, გაგექცირება. დაურტყით, დარსო. რა ბოროტები არიან, ხვდები ჩვენზე კი არ იძახიან, მე გაუგზავნე როგორ ვასაფორთებ დარსო. მერე მილიონრები რო გავხდებით, რომ ესენი ესეთები არიან. სელენა. Yes. მადლობა. მოდი აბა ეგრეთბული ეხლა ყელში გაგდაგეჩხირება, მოდი? აღარა, მეტი. იმდენი ფული იშოვა, წეღან დალევს Red Bull-ს, აბა რას იღებს? მადლობა ინგა. გარამაყოლენ ქალო, ვაიმე დამომადინენ. კიდე კაი, მეორე ტელეფონი არ გაქვს რომ დამიტყა რამე? ამომადინენ ცხვირში. რას დაგირტყას ეს წუთს კი ანუ ერთ ვარდს არ გამოგიგზავნე. თემო საქართველოშია? თემო ვინ არის? მე ანუ ჩემზე იძახის. აა, საქართველოში არა, ხარ? მე მართლა? კი. მადლობა ჩემო კარგო ვარდისთვის. და ჩემი ლაივი მეგობრებო დააგულეთ, უნდა მოხვდეთ რეიტინგულ ლაივებში. იკო გაიხარე ჩემო კარგო. მოიჩვიე. ეგ რამე შველის ძალიან ბევრი მადლობა, ტაშა. ლაიქები. აი სელენა რომ მიმართე ხალხს ვარდები დამირტყეს. კიდე ეხა მიმართე. მეგობრებო დაურტყით მას რა ქვია დარსოს ლომები. მან მე სელენა გამოწვეული არ მყოლია ოღონდ. სელენა ბუხაიძე. ადრე მყავდა რაღაცაზე, ეხა სხვა ის აქვს ეკაუნტი. რა დარსოს არა ის მეორე ეკაუნტიზე არის. ხო, ვიცი, აი ერთადერთი ეს ადამიანია, რომელიც რაღაც რჩევებს მადლებს. ბოლომდე რა მილიონერი რო გავხდები, შენ გადმოგირტყავ. შენ იმის იმედი აქვს რომ მადლობა მეგობრებო. მე სელენა თუ გახდა ეხა ჩემ თვალ წინ არის, მე ვხედავ ამის ქონებას და სიმდიდრეს, მე რატო ვერ გავხდები? Sorry, sorry. ხო, აი განსაკუთრებით იმას 50 ევროიან შკაფს უკან. ვაიმე სელენა არ იმჩნევ, შენ რო სიმდიდრე გამოაჩინო, ხალხი კი არ გამოგიგზავნებს. ნუ იმეორებ ჩემ სიტყვებს, ნუ იმეორებ. ხო, ნუ მე რა მოგაჩინე. მადლობა მარი. აბა მერიკო მარტო არა როგორ ინაზება ხედავთ ხო რაც ხა იქ გაიხუდა. კარგად, ნინი შენ როგორ ხარ? მე ველაპარაკები ერთ ბიჭს. ვაიმე ირაკლი მადლობა. მადლობა ნინი. ვაიმე ცუდადო. მადლობა იუბე. ეს ბოლო ლაივი არის, ბოლო წუთები არის, ეხა გავდივარ რა მომბეს და ეს სელენა. ვაიმე ეს 35 ლეველიანი ქალიო, 100 ქულაზეც კი ვერ ადის, მეგობრებო, ესე იგი, ნუ აი ბოჟე მოი. სელენა, აი ეს მჭირდება ერთი და შენი 100 ქულა იქნება შუბლზე რო ინდოელი ქალები დაგიჭერებ აქ. რა რა რო, მადლობა იუბესტ. ვაიმე, გაგიმართლა. ანუ ესე იგი 50000 დოლარი აქვს დახარჯული სხვების გაბედნიერებაში და ერთს კი არ შემოვლენ და ერთს არ დაურტყავენ, მაგრამ გაკეთილი ადამიანი ყოფილა მერიკო. მადლობა ჩემო კარგებო იუბესტ, ლუსი, ნინი. ძალიან კარგი გოგო. გავი რაღაცა ანუ რა ძაზუკა მაინც დაურტყა. სამწუხაროდ სელენა ვერ ხედავს დარსო ამ ყველაფერს და მინდა რომ ნაპერწლები ვაყრევინო თვალებიდან. სელენას არ მოსწონს მეგრელების წარმატება, არ უყვარს მეგრელებიო გავიგე მე. ოხ მე სელენა, მარტო მეგრელი იგი ხოდი ბიჭები მიყვარს და ბებიში. კუბანი შებოლილი. მეორე? მადლობა მაკა. წავედი რა, ეს ქალი ვინ არის, სელენაო თუ ვიღაცაო. სახელად მინდა წავიკითხო მეც. მადლობა ჩემო კარგო, აბა დარსო გაიმეორე. მადლობა. ება როგორ უნდა ქნა, იცი აი უყურე აბა ეხლა თქვენ გარდებზე არ იხდით მადლობას, მარტო საჩუქრებზე იხდით. როგორ არ ვიხდი ყველას მე ბოდიში მადლობა ჩემო კარგო, ესე ვერ მშვებით. მადლობა. როგორ ამბობს, იცი თან ესე ვაიმე მადლობა ჩემო კარგო. შემაგინა მე მგონი რომელმა შემაგინე დაგიბრუნდეთ უკან ორ მაგას. მე სიგი ხოთ ბებიშკუნდი მეთქი. სიგი ხოთ ბებიშკუნდიც და მუშკუნდიც. კი შენი ატა მაგლა ხან გამაქვს სელენა. არაბი მილიონერი, ერთი არაბი შეიხი გვინდა ლაივში დარსო. აუ ვიღაცა არის აქ დამავიწყდა შეი თუ რაღაცა ხო ისეთ რაღაცებს ურტყავს ხალხს. აუ ხო, ვიცი მეც. ვაიმე მე რატო ვერ შემამჩნიეს შეიხებმა? შენ ხო გყავდა შეიხი? შაი ქვია დარსო მაგას, შაი. ხო, აუ რეებს ურტყავს პროსტო აი. მადლობა ჰანა. ვაიმე მადლობა მეგობრებო, მადლობა. წავედი, აბა თქვენ იცით კარგი ლაივი, სელენა. მიდი, მიდი, კაი, კარგად იყავი. მე ძალიან კი მწყდება გული რომ უნდა დაგტოვო და ჩემი მე საერთოდ არ მწყდება გული, კარგად. რომ მე გაჩუქე ეგ 13,000. კაი, კაი, მიდი ხო, ვაიმე ეს დასვი. ემა კარგად, კარგი ლაივი. უნდა იყო კარგად. ჩემთვისაც. მეგობრებო, მადლობა მეგობრებო. აი ხედავთ მეგობრებო, აი რამ 35 ლეველზე არის ქალი და 50 ქულასაც კი ვერ და კი არ მიყვარს ახლა მე ზუგს უკან ჭორაობა, მაგრამ მაინც. ჩართე ვინმე თუ ჩვენ ვითამაშოთ შეიძლება, ხო? დაამატეთ ვინმე რავი, ვინ მე არავინ არ მყავს, სულ უცხოვრეს მიგდებს ელე და რავი. აი ეხა მაგალითად მომისმინე რომ თქვი რომ ეგრე არ არისო, შევდივარ ჰოსტებში და მინდა ვიღაც დავამატო, ხო? ყველა არის გათეთრებული და ინვაიტს ვერავის ვერ ვუკეთებ. ეხა გამოჩნდა გიორგი. აი, იმიტომ რომ უნდა გამორთო თამაში. ვაიმე როგორ ახარ იზოლდა? ოლა! როგორ ახართ? ვაიმე, ეხა ამათთან მომაგებინეთ. ანუ ისე როგორ გავაკეთოთ რომ ერთად ვითამაშოთ? კი ბატონო, მე ვთამაშობ. როგორ ახართ აბა? კარგად, შენ როგორ ახარ? მე და დარსო ფულს შოულობთ. საშოვარზე ვიყავი და მოვედი ეხა. საშოვარზე, აჰა, კაი, მოდი მაშინ. ვინ ხარ ვინ? აა როგორ ახართ ბავშვებო? სელე, ბოდი შეწუთი, ის რა აზრი აქვს იმას ერთად ვითამაშოთ თუ ცალ-ცალკე, ამიხსენი რა. არანაირი აზრი არა აქვს, ერთად იგებ და ასე ცალ-ცალკე იგებ და ესე ასე ერთად იგებ. აა, ოკეი. მეთქი რამე მუღამი აქვს ეგრე როა. დაეთანხმე. დავეთანხმე და გათიშა თვითონ. არა, მე ვერ ვეთანხმები, აი ვეთანხმები და თავიდან გამოაგზავნე. მეც სხვა მე დავეთანხმე და waiting for ანუ ზოგჯერ შვება ხოლმე ესე. ხო და ვიღაცა არ არის დათანხმ, სელენა არ არის დათანხმებული. სელენა არ ეთანხმება. აა, ჩემთან არ აჩვენე. ჩვენთან აჩვენეს, რომ 33 წამი გაქვს, რომ დაეთანხმო. გათიშეთ და თავიდან გამოაგზავნეთ. ვერ ვთიშავ, აი ხა გაითიშა, მოიცა? აბა. ტიკანის, ტიკანის, პუტანა. კალაი მე ისი პუტანიცა მუტიკანის კალაისე. კალაიმე, კალაიმე, აღაპიმო. აღაპიმო. საღაპო, საღაპო პუცა, ბუნი. პავლა. ნამე აღაპას. ლაივი დაალაიქეთ რა, ცოტა ხალხია ჩემთან რა არის, ხარ უნდა წავაგო. დაალაიქეთ რა ხალხო. რომელი ემიგრანტი ხარ დღეს? აა, ევხარისტოპოლი, აღაპიმო. მეგობრებო, ლაიქი დაალაიქეთ, აი ყოჩა, აი ეს დაგვილაიქეთ. პარაკალო, ტიკანის სიმერა. პარაკალო კუკლა. პეჩატი არ დავაკეტო. სიმერა ის უნდა ექსო დულებს ეს სკლირა სიმერა. სკლირა ე. სკლირა დულებს ესე კორიცი მუ პოსო. მეგობრებო, გადავარტყა, პეზმული ხო? დავაგდოთ. მეგობრებო, რამე დაარტყით რა. ია მე კიტას მესი მე მისო მატი ია მე მისი მე ახლა. მე მისი ის ეს იტორა. მე წელი გლანძღავს რა მე გლანძღავს. იატი მე კიტას მე მისო მატი კორიცი მუ ტისუ ეკანა პეზმული ხო. პუცა ჭამე და კუნდი ჭკამე ჭკამე სკანი პირ ფხოდ მორთი აშო ჩქემე ჩქემე. მთელი ხაჭაპური ნასუდო სოფი ჭკამე სკანი პირ ფეჩატი დავდვათ, ფეჩატი დავდვათ მეგობრებო. გაიხარე ჩემო კარგო. ჩემი ხმა არ შველის არაფერს. Tap to screen, tap to screen. ვაიმე ვატო რას მერჩი რა დაგიშავე ჩემო კარგო ვატო რატომ დარსო გაკოცე. აი ჩვენი ხმა რო არ ისმის, ჩვენ თითებით, ბალაი. ხაჭაპურს როგორ ირტყავს შეხედე. აა, მადლობა მეგობრებო, მადლობა ყველას, მადლობა ვარდებისთვის, იმეებისთვის, მადლობა მეგობრებო, ისინი მინდა საჩუქრები. ხო, არ ვიცი. გაიხარეთ ჩემო კარგებო. აი ეხა არის რაღაცა ვარდები გჭირდება და აი ვარდები დიდი მადლობა მეგობრებო სელენას რო ურტყავთ დიდი მადლობა. დიდი მადლობა მეგობრებო. იქ გალეთ სელენას ვინც არ დაურტყავს, ისეთ ამბებს მოგიყვებით სელენაზე, რომ აი შოკში ჩავარდებით. ხალხო გადამარტყით რა რამე. მადლობა მეგობრებო არაფერი არ გადაარტყით რამე მეგობრებო ამას. კი მიყვარხარ. რამე გადაარტყით. მადლობა გიორგი დღეს რომელი ემიგრანტი ქალი ხარ აბა? ვარდები არ დღეს ის ვარ. არის? მადლობა. აა გოგო მომისმინე აგერ პუტანა იმანასუ ინე აა კი მიყვარხარ. მუა მუა მუა. იცი რა მითხარი ეხა? რა. დედა შენი არის და რატომ ათქმევი ეხლა და დავბლოკავ ამას ეხა. აი დაბროკავ. დააკვირდეს ხუთი იყო. კი მიყვარხარ ძალიან. აი დაბლოკე, მაპატიე და აი მე მეგონა ანუ შენ რასაც გიწერენ ყველაფერი კი არ უნდა ილაპარაკო ჯერ გაერკვე. მადლობა გიორგი, რა ვიცი მე, რა ვიცოდი, კაი ახლა, კაი არა უშავს, არ ვიცი, არ ცოდნა არ ცოდვა არის პუტა. ჩემ პირაზი კორიცი მოეღოს ეს ხო რო ეღო კალოს ანთროპოსი. ქართულად ილაპარაკეთ ეხა რა არის ჰოლანდი რო დავიწყო აი, რა ვიცი რა. სელენა აქ ვიწერე დამიშვა ხალხო. სელენა და აქ მეგრულად დამიწერე კორიცი მო ხაჭაპური მთელი ეს გავამაგება რო ჩანს რა. მაშინ ვერ ვიტყვი რა. ავირიე. გაბრიელა. მივხვდები. ერთი ორი არა უშავსო. აა მანგარ ჩურენია სელენა. რაო რა რა მანგარ დაძაბულობაა ჩვენ ლაივში. მაგარი მუტელია სელენა. გოგო დაისიდან ის ვქენ გამოვიძახე. ცუდად. როგორ არის მეგრულად? გაიმეორე რა. მანგარ ჩურრე. მაგას გადაიქცი მორთი აშო ჩქიმი კუნდი ჭკომეთქო. ჩურლეო, რანაირი სიტყვა. Tap to screen ხალხო. ჩემზე ვინმე ცუდი არ დაწეროს რამე, რაო? ესე გადაწერე. ადრე ბა. რას ნიშნავს ეგ სქან მოკო. როგორ? მიყვარხარო. მან გინძე მუდგარენ მოკო. მადლობა. ჩვენი გრძელი რაღაც მინდაო. სახელი მაინც მითხარ ამ ბონდერას რო ვიძახ. ბონდერა მადლობა. იგი მარგალო ოლე მოკო. თუ სად ისწავლე ეს მეგრული? მადლობა ბოი. სად ისწავლე გოგო ეს მარგალო მეგრული? ოლე მოკო. მეგობრებო გამოგვიწერეთ რა მე და ემ ამათ კომუნს მინი მოთხოხუ. ხალხო არ ვიცი მეგრული ენა ანუ კითხვა ხო იცი წაიკითხე და გეტყვი. კაი. აუ მუჭო ჭკომუნს მინი მოთხოხუ. ანუ როგორ ჭამს და მერე ვერ გავიგე. შო. წეშო ხაჭაპური აპო წეშო დაისიპე რა მეგი ე ყაპოლი კალო ისე ტორი ეკი ყველას ვინც ალაიქებთ მეგობრებო დამაფოლოვეთ ყველა. ნო ლიმბუ. რას თქმა. მადლობა ნატოვრი ისინე პარაპოლი ორეო. მე ვარ სელენას მხარეს და გამომიწერეთ. მონო აპო კი პერნო ეღო. ტაპანდა და გეორგი რა რო გაეთრიე დარსო. სელენა forever, სელენა, დავაი სელენა შენი Oh ფანი. yes, yes, სელენა, yes. მთელის ნაპას? დატყდით გულზე. მადლობა. რატო წავაგე კიდე? მოვიგეთ. ანუ ბაი. არა, იმენმა მეიგენ. ჩვენ მოვიგეთ, არა? რა შენ მოიგე? მე მოვიგე, შენ გამყიდველო, როგორც სელენასთან გადაცუქცუქდი, უცებ ვაფშე, კი. ჩვენ მოვიგეთ, ჩვენ. გაეთრიე გამყიდველო. ჩვენ მოვიგეთ თუ იმათ არა, არ ყოფილა ერთად, ცალ-ცალკე ყოფილა. ცალ-ცალკე ვარ. ცალ-ცალკე ყოფილა. აჰა, აგერ ვარ თარჯიმანი. მოინდომა, მოგება, მოღალატეებს. სოფი. მე გამიქრა ის რაღაცა, აი ესე ხა მომე. მოღალატეებს განსაცდელი ელით. აი ყოლად ვიყვირეთ ამდენი კაცი. აი ბიჭო რა იყო? არ ვარ სელენასთან აღარა, მარტო ვარ დამირტყით. ხალხო გადამარტყით, მარტო ვარ. ვაფრენ პამადა მთელ სახეზე იმდენ ჭამა რომ მომშივდა, ანუ. კალაი მესი ბაჩუკი ჩემო კარგო როგორ ხარ აბა გადამარტყი. აი მე. ევხარისტოპოლი, კალაიმე, კალაისე. მუნი, მუნი ტო მუნი. მეგობრებო, ეხლა უნდა მოვიგოთ, всё, სად არის რა ჩადება? საგები და რა ქვია ამას? ვიღაცა ბერძენი ქალი რო არ სართული. უფ, წადაიშოვე ეხა.. არ ვარ მოღალატე, ნახე და არ მომეწონაო. ახლა გადამარტყი, მიხეილ. ეშვიო, ვაიმე არ გადამარტყი. ვიცი. მე დედა მყავს მეგრელი და მეგრული არ ვიცი. ბიჭო, ვაიმე. ვაი სკან შენ, ვაი. გაბრიელა გადამარტყი, მიდი რამე. მიდი აბა გელოდები. და ანუ სელენა ქუთაისელი. შენ და შენ კი არ შენ მეგრელი? კი, მე რა არის შობენა? მეგრელი? შენ გიორგი? მე ვარ სამეგრელო და აფხაზეთიდან მე ქვემო ქართლიდან ვარ. დავაი, დამირტყის რა, მე ვარ დევნილი, დამირტყი. მერე იმღერე დიდო ნანა და დაგირტყავენ. დიდო ნანა მარტო იმეს რა ქვია, ემიგრანტებს ეხება თუ იმე დევნილებს. ცუდად. ჩამოუქროლებ ჩემ საქართველოს. მივალ იქ სადაც უფლისია. გიორგი, შენ ოჯახში მუშაობ. ჩემი შვილი მარიამი. კი, ეხლა ზანაქსი დავაძინე იაი რა. კი ბატონო, მოიცა გიორგი საიდანაა? გორი? რა გორი? არა, მე ქვემო ქართლიდან ვარ და კუმისი კოდა ეგენი თუ იცი, კი, კოდა ვიცი, კვერცხი კოდას. აი მაგ მხარეს ვარ მე. რა შენს დევნილი ყოფილ, დავაი გამოუსვი რამე, გავერთიანდეთ დევნილებმა. გავერთიანდეთ მეგობრებო, აი ამათ ვინ არის დევნილი? წინააღმდეგ. აა, ოი. სელენა, მოდი ჩვენი გავერთიანდეთ ისევ დაო ამათ წინააღმდეგ. შენ საიდან ხარ ისე დარსო? მე ვარ წარმოშობით ოჩამჩირიდან. აა, ოკეი, ეს ნათესავი ხო არა ხარ? ოჩამჩირე. მე დღეს რაღაც ხალხი არ აქტიურობდა, რატო? ძალიან ის არის. იცი რატო? აი მე გუშინ რო დავაკვირდი, გუშინაც სელენა არ იყო გვიანობამდე ვიყავით ლაივში და აი დილის საქართველოში რო დილის 5 იყო, მაშინ შემოდიოდა გოგო ხალხი არ ძინავს ხალხს? შაბათი იყო დედა გუშინ. მერე რა? ესე გამოდიოდნენ შარდენიდან ეტყობა. მადლობა. ჯარდენზე გავიარე. მე იყო ჭამის კონკურსი მეგობრებო, დაალაიქეთ მეგობრებო. ჭამი. ანუ გუშინ გამოჩეკილმა ლაივსტრიმერმა როგორ უნდა მოგვიგოს? მეგობრებო, მომაგებინეთ რა, რომ აი სელენა მე ვერ ვიგებ მაინც და ეხლა რა ვიცი ახლა. გუშინ გამოჩეკილმა ლაივსტრიმერმა როგორ უნდა ვაიმე, მოგვიგოს? ანუ ეს ბოღმა ხალხო მადლობა გიო. სიყვარული რეებს აკეთებ. გუშინ რო გამოვიჩეკე რაშია პრობლემა, ანუ კონკურენციაა? მადლობა, მადლობა გიო, მადლობა ნათია. ვაიმე გუშინ გამოჩეკილი ტიკტოკერი. კი, რესტორანში ვიყავი ეხლა მე და მოვედი. ხალხო, ცოტა დაგვრჩა, უნდა სურვილებზე ითამაშეთ რა, ანუ თუ დამირტყავ ეთამაშები სურვილებზე, ანუ ეხლა თუ გადამირტყავ ეთამაშები. სელენა კი არა, დარსოსად წასულა, ნახე როგორ გაქროლებულა ეხა. მე რო დედით ვარ მეგრელი, რამეს კი არ მწყვეტს კაცო. მე რო საერთოდ არავინ არ ვარ, არაფერს არაფერში არ მეხმარება ეს და. სელენას ფან-კლუბი შენ არ მოგაგებინებდა, ეგ მარტო სელენას უგზავნიან. გაჩერდი. მეგობრებო დაალაიქეთ, მეგობრებო, გუშინ გამოჩეკილი ლაივსტრიმელები მიგებენ ხალხ, ნუ მე თუ სად გამოვყო თავი? ეხლა რო ჩამოვალ, მან დილით რო მოგადგები მერე. ვაიმე გიო, მადლობა. მუა. შენ კი. ცოტა დარჩა, всё, სელენა გვიგებს. ახლა მეგობრებო, დაალაიქეთ მაინც ჩემი ლაივი. ანუ რა არის? ამდენი გამომწერი მყავს და იცი რამდენი ადამიანი მიყურებს? ირაკლი, მადლობა დიდი. 26. მეგობრებო, ყველამ გამომიწერეთ რა, ამათნაირად მე არ დღეს არ მყავს მე სელენა რო ინაზება. რატო არა ხარ დღეს შემოსული? სელენა გუშინ რა ვიცი იყო და დღეს რაღაცა რაც ხა. ყველას რაღაცა რაც ხარ. ერთად მუშაობ პერიოხი ეღო? We love you. მადლობა გიო. ეღო დულებო? გუშინ ბევრი ადამიანი წერდა რომ კომენტარებს წერთ და ტიკტოკი აქრობს და მე არანაირი ფილტრი არ მაქვს ჩართული ხო, ტიკტოკი. ეხლა თვითონ სისტემა პრაგმატიკი მუდულია. მართ შენთანაც აქრობს ხო სელენე? მიდგას ვარ ვორქ თიდეფი ხო? მე წავაგე. ვიდაფხოთ და. ხალხო აი წავაგე. აუ ირაკლი დიდი მადლობა ეს მადლობა თამი. ირაკლი პირი დარჩა ღია. მეგობრებო, გუშინ ირაკლი დავარეპორტოთ მინდა. დედა დევიღუპე დედა. სელენას მოუგე ხალხო სელენას. დედაშქი მიცოდვა მუგო. ვაიმე ვერ გადამარტყე. ამათ მეგრული პანაშვიდი გამართეს იმე. მორთიაშო წიეს კანი ყოლეჭკომე მასკანი კომი კანი ყოლე შირიმა მორთიაშო დიდმარგალო ლევო. ვაიმე ანუ გადამიჯოკრა ელენამ ხმა რა არიან ვაიმე ეროს ეხა ჩარიცხე რამე და დამირტყი. ძალიან სასიამოვნოა, ძალიან დიდი მადლობა. რა გინდა? ისქენი თავთუ სქრი. სელენა. ხო. მეორე ტელეფონი აიღე და მე გავამიგზავნე საჩუქარი, მიდი. სად აქვს არა მეორე ტელეფონი? სელენა მანგარ მე გავამიგზავნე და მე ანუ მომავალ. ავიდეთ ბევრ ლაიქებზე, ანუ ეგ მაგალითად ეგ მაინც ისქენი. მე ხო იცი რომ შენი მეგობარი ვარ, მიდი მე გამომიგზავნე. ჩემთან გამოუგზავნ მეორე რომ მქონდა. ბაზრობს. შეხედე რა, აი როგორი ბოროტი ხარ. ვაიმე მუგოკო ძღაბი ოჭკო მალიჭკო მე კუდი ბაზრობ მაგას. აუ სელენა ჭირის უფალი რო იქნება რას იტირებს არ უნდა კარგი მე აბა. რაღაცებს. თუ უფრო ადრე მოუკვდი დამიტირებს. მადლობა ჟან. შენ მეგობრად რა პუნქტში დაგიტირებს? დებაო. ჩემთვის არ მithქვამსო. აბა დიდაფხოდიო მომწერე და აბა ვის უთხარი? არა, სელა, ვინცსაც რომ შენ არ უყვარხარ, მაგას ყველას დედაო რა. აა მეთქი მე შემაგინა თქო და მე შევაგინე. არა, ეხა ბოდიში მოუხდა. საუგებრობა მოხდა. აა მადლობა ჟან. და ვაიმე ბიჭი დაიბადა სადღაც წამი ერთი ჩუმე იყო. არ ვიცი, შეიძლება ვინმეს გავა. ვაიმე რა არის რა სამი? მეყოფავ აი მოგითხრეს რაც დაგე დღეს. ვაიმე რატო უნდა მეყოს დარსო, ვერ გავიგე? ჩემ წინააღმდეგ ამხედრდი? სულელი არა, დაურტკით წემას მეგობრებო. უმრო. აუ სურვილებზე ვითამაშოთ თუ გინდათ. რა აუ, მაგას ვეუბნებოდი წეღან დარსოს და ვერ მოვიფიქრე სურვილები, ანუ ვერ მივხვდი რაზე. ანუ ისეთი ეხა ანუ კვერთხი გადაიტყი და რაღაც ეგრე არა არა, აუ სელე შენ ხო ხარ გამოცდილი სურვილებზე ვითამაშოთ რამე შენ ან გიომაც თქვას, მე არ ვიცი. ანუ ეხა პარიკი მაფარია და არ მინდა ეხა ჩემ 9 ევრო კვერცხი რა კვერცხი, კაცო თავი დავიბანე, გიჟები ხო არა ხართ ამ ხო არა კვერცხი და ეგეთი რაღაცები არ იყოს ოღონდ. ჰა სელე თქვი შენც. ამას ვეთამაშებოდი ამას სურვილებზე წითელი კაბა ესვა ქუსლები და ცეკვის დროს ყვერები გამოვარდა გარეთ. ძალიან ხალხო ისქენით რა ქვია. მეხვეწებოდა მერე ხალხი გეხვეწები ბალაი ჩანაწერი გვანახე მე ვუთხარი არა მეთქვი გენაცვალე არა. აი ხედავ როგორი პატიოსანი დაიქცა. სელენა თქვი კი, მე შენ ვიცი როგორი პატიოსანიც ხარ. ჰა რა სურვილი მადლობა გიორგი. აი მე ვიტყვი, ვინც წააგებს, არა, ვინც ბოლო ადგილზე გავა და მე ვარ, მგონი ბოლო ადგილზე გასული, კაი არაფერი. აი მადლობა ძალიან დიდი. მადლობა ჟან. სახალისოა ეხა რა, მართლა კვერცხს ხო არ ჩავირტყავთ თავში. რაცა მაქვს კვერცხს ჩასარტყამ თავში და საჭმელად არა მაქვს. მაინც და რა სურვილებზე თამაშავდი, სელენა, თქვი რამე იდეა. მაინც ჩვენ რავი არ ვაცეკვებ. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ვაცეკვები, ცეკვა. დაიწყებს ნუკი კოსმეტიკის კონკიას ეფექტს. დავაი. რა? ჩემი ნუკი კოსმეტიკი როგორ მიყვარს. რა ვერ გავიგე მეც. ვინც წააგებს ტაისას მადლობა, მადლობა ჩემო გახდა ზიან ის. რას წერ, ვინ მუშაობდა დარბაზში? Thank you. აუ შაირებიო, არ ვიცი მე შაირები. სელენამ შაირები იცის. ეგ არ იყო სათქმელი მომაჭამე საფსმელი. დღეს რაც ხარ შენი წითელი პამადა არ გშველის დაია. სელენა რა შაირები იცი? გამაგორას გავიხედე დათვიჩ და რომში შენი გამოსგული ანუ ცნობილი ფისო ზაზ. და აქვე რომ მოვიგონოთ შაირი რაღაც ფრისტაილი რო მადლობა, იყოს, არა? ხალხო გააზიარეთ ლაივი და დამილაიქეთ ბევრი. ძალიან მეცნიერი. მე მგონი ეყოფა. მე ყველაზე პატიოსანი ვარ მგონი ამ ლაივში, ლაივს ოღონდ. ყველაზე პატიოსანი ადამიანი ვარ მგონი აქ ამ ლაივში. მეგობრებო, ყველა გამარჯობა კეშო თუ კესა თუ კეშო. მადლობა. კაი, მე შენთან გადმოვიდა. აუ, გიჟდები, აბა. ამოანათა იმან რა ქვია ის აქვსო. რამე დაარტყე, სელენას ისევ მოუგო რა გთქვა. მადლობა მეგობრებო, მადლობა. გადამარტყით რა რამე. გადაარტყით რამე სახლი. აი ბოლო წამს, ახლა ზარსო მოუგებს სელენას გული მადლობა, მადლობა. ანუ ესე გული მიგრძნობს რომ ეხა მე მოვიგებ ამ აი ეგრე მგონი. ჩემო კარგო. მე წავაგე, გულმა მიგრძნო რომ წამა. დევიდ, მადლობა. რაიმე ხალხო, ანუ თუ გინდათ მოვიგებ და მერე გავიმათრახებ თავს. კაი, მოდი ეხა ისა ვითამაშოთ სურვილებზე. ანუ კაი. ბოლო ორზე ორ ადგილას მესამე და მეოთხე ადგილას გასულები ასრულებენ სურვილს. კაი, მიდი, აჰა. ერთს ეუნება. პირველს ეუნება მესამე, მეორეს მეოთხე. ხო. აი ცეკვები და რაღაც მაიმუნობები მე არა, არა, თქმები და რაღაცეები. მე არ მაქვს ცეკვებზე, ჩემს თავზე არა მაქვს პრობლემა ცეკვებზე. ოკეი. აი ხალხო, აი იცი რა ცოტა ადამიანი მიყურებს, გავაფრენ. ანუ მეც ეგრე ვარ, 45 ადამიანი მიყურებს ეხლა, ანუ. ანუ მე ისეთი ცოტა მიყურებს, რომ თქმისას მცხვენია, მაგრამ ის ჯობია ყველას. და სელე შენ რამდენი გიყურებს? ხალხო, ანუ აი ყველასთან გადადით და უყურეთ ყველას. ჩემთან არის ძალიან ხალხო, უნდა მოვიგო. აი მე ძალიან დიდი მადლობა. ხალხო, თხოვთ მომაგებინეთ ეხლა რომ ანუ ეს ანუ სელენას რა ქვია, გავაპატიოსნებ. ეს და მე თქვენ თამაშებში შემოვალ და მეც მოგაგებინებთ. მადლობა დევიდ. ხალხო, ვის ორი რომ კი ვის ხალხო არ წავაგოთ ეხლა ლალი. ანგელო 32 ლეველზე ყოფილა, აბა მე ფულიანი იქნება ეს დევიდ ჩემო კარგო. აუ ნახე პროსტა უკვე ისე. მადლობა ბაჩი, მადლობა. აუ ანუ არ ეს ადამიანი? მეგობრებო ვიაქტიუროთ. მეგობრებო ვიაქტიუროთ. ისტორიაში. მეგობრებო, დამიწყეთ რა, არ გამაგებინოთ. ვაიმე ბონდერა მადლობა ძალიან დიდი. ბონდერა მეც დამირტყი ვაიმე მდიდარი ხარ დევიდ ჩემო. ბონდერა ჩემი ლაივიდან გადავიდა და სხვებს აგებინებს? ვაიმე დაგწყევლი ეხა საშვილიშვილოდ. ბონდორა ძალიან. ოღონდ მართლა. ბონდორა მე ჩემს ლაივებში იყო ხოლმე ისე. ვაიმე კაი ხალხო 20-მდე მაინც ავიყვანოთ ემა და დარსო. ვაიმე გაედრიე 20-მდე მაინც ავიყვანოთო. აი აი ერთგულად ვგრძნობ თავს ეხა რაღაც მეგობრებო, მაგის ჯიდაზე ვინც ეხლა უნდა არის ჩემ გაგვიყვათ ლაივში რომ შემოვიდა, დამილაიქეთ ლაივი. ანუ ვინმემ რამე დამირტყით, რომ სელენამ წააგოს რა გთხოვ და ისეთი უნდა ანუ ხო ანუ მე აი მართლა წვეთში უკან მეორე ადგილზე ოღონდ მაინც ამან წააგოს. ან მე მოვიგო ან ემამ და განახებ სელენას. ე რომ პაბჯიში რო თამაში შემოვიდა და თამილა მადლობა. აუ ხალხო ეხლა მჭირდება 10 საჩუქარი რომ შევავსოთ. 10 ადამიანისგან არა, ერთი ადამიანის მას რო დამერწყოს. ო იცი რას ვიზავ, ხმას გაგითიშავთ ეხლა თქვენ აუ თუ შენ. ხო. აყალებენ რომ ვერაფერს ვერ ვიგებ რა. ხალხო. ვაიმე რა რაფერ აწვიალდნენ იმასავით რა ქვია. აი მე ყველა ყაყანებს და არ ისმის არაფერი, შევწუხდი. მეგობრებო დაარტყით რა, ეხა წინაზე მე ვიგებდი და ეხა რა ვაიმე დემეწვა გული ახლა. რა კიდე რამე. ამოვწყდი და ვაიმე როგორ ვერ გიტანთ. გამიდი და აი აი მე შემიწუხ. Всем ассаламу алейкум. ალეიქუმ სალამ. გაორმაგება არის ეხლა, ხო? აი ეხლა უნდა გამომიგზავნოთ საჩუქრები. ვაიმე თამილა მადლობა ძალიან დიდი. რა მოხდა შეიძლება ვიდეო ურთხენ თქვა. ხო მეც მეგონა რაღაცა ვეფხვი გავარდა. ვაიმე ძალიან მიხარია მადლობა. არ გაპატიებ რომ სხვა ლაივში გადახვიდე. ხალხო. გულები. გულები. დაუწყეს რა. მადლობა, რა საყვარელია. კანემუ ლაიკ თქვენ არ თამაშობთ ხოლმე რომ შენ ლაივში შემოვიდა, უნდა გამომიწერო ადამიანს. მეგობრებო, არ წავაგოთ. აი ემა იორღო ინენადუმე აი მე დევი ვუყეთ ხალხო გონია. მოდერი მომეო, აბა მოგცემ. აბა რა და არ დამიბლოკო არავინ. არ ვიცი. ისე გამოგიგზავნით რა. ესე იგი იმდენ იმხელა შოუ დადგა რომ პირველზე გავარდა უცებ. ვაიმე რატო დავდგი? ძალიან დიდი მადლობა. ერთი ვაიმე ხალხო, ანუ მეც მინდა. ვაიმე მადლობა გიორგი, მადლობა ჩემო კარგო. მადლობა გიო მეგობრებო, ცოტა გვაკლია ემას გავასწრებთ კანე მარიამ აი სელენა მისწრებს, არ წამაგებინოთ, თორე ანუ ნახე. <gasps> თამილა ძალიან დიდი მადლობა. ანუ ესე იგი რა ხდება რომ თამაშობ ჩემო კარგო ეხა. არ მინდა. წავაგეთ რა. სელენას ეხლა უნდა მოვიგო, უნდა გავანადგუროთ მეგობრებო, ეს 500 წლის მოთამაშე რაღაცა იქ მამაშასავით როზის ლაივში, როგორც ლაივების უფრო წინა. ვაიმე გადავასწარით გიორგი უხურმესი ვერ ვაიმე ხალხო, თხოვთ, ანუ მომაგებინეთ. ბოლო წამს მე რამე არ გადავასწარით ყაყანია რომ აი სიტყვა გადავასწარით. რა. ანუ ხო მართლა დარსოს ვერაფერი ვერ გავიგეთ რას ამბობ. აუ რა წესია რა მოიგეთ და ეს რა ვსო მე არ ვასრულებ სურვილს რა. ხალხო რატო ეხლა რა ყველას ჰქონდეთ 10 წამი რომ მიმართოთ ხალხს რაღაცა რა ვიცი. მე მიგ დევი! დიდ უღრმესი მადლობა. ვაიმე ლენკა, ძალიან დიდი მადლობა. ანუ მომი. ლენკა. მადლობა ჩემი მილიარდელო სად არის ქალური სოლიდარობა? რა მგონი ეს ადამიანი ბიჭია, ვინც საჩუქრებს მიგზავნის. გაეთრიეთ. ვაიმე ძალიან დიდი მადლობა. აუ გადავასწროთ რა. აი დაარსოთ რა დამიჩაგრე. ვაიმე ემას მაინც გადავასწროთ. მადლობა ძალიან დიდი. ხო, ძალიან მეცინება გიორგი. ვაიმე დედაია. ეხლა მე ვეუბნები სურვილს მე რაღაცა მომიკითხეო. გადავცემ. გიორგი, დოდო. თამაშობს ხარ? ნონოკა. ლალი, ლალი. სურვილი არის ხო ლალი. ლალი, ჩემი სურვილი არის, რომ ლენკა ძალიან დიდი მადლობა მიყვარხარ. ტვერკი გვიცეკვო. აუ ეროს ნოდო მოგიკითხა, რატო ნოდო უწერი? აი ემა უთხარი დაარსოს რა გააკეთოს. ემა დაფიქრდი და ისე თორე ისეც გააკეთებინებ მერე. ბებეჩ, ანუ ეს რა იყო ვერ გავიგე. აუ რაღაცა ლაივ დარსო კი არ ვარ, ვერ გავიგე. დაბლოკა, დარსომ დაბლოკა ლაივი. გადასული. დარსო, ჩემი რა მოხდა, სად წავიდა? ემა ნახე ჩემი კომენტარიო, ბოდიში არ მინახავს. ეს ამ სად წავიდა? დაებლოკა ლაივი მე მგონი. ხო, რაღაცა ნიშანი გამოვიდა, ხო? ხო, მეც გამომევიდა ნიშანი. მაგრამ ჩემთან მეწერა დარსოს გაუკეთე დისქონექთიო. ჩემთანაც, ხო? ხო, და დარსოს რო გეიარა იმას იმან არა ქვია, ვერ აღიქვა TikTok-ის კამერამ. და დარსოზე რატო დაგვიწერა აბა რომ გათიშეთო? არ ვიცი. მიშველეთ, რა მოუვიდა? მოსახვედრი მაგას მოხვდა. ოკეი, ხო. აი, ჩემი სურვილი. აი, იმან ვერ შეასრულა სურვილი. აგერ არის, აგერ არის. აგერ შემოხვედი რა, წავა. იმან დააჭირა ხელი და გავარდა მერე. ანუ ეს დარსო ხო ის არ დისქონექთიო თუ რაღაცას დავაჭირ. ხო, მივხვდით, კი. მიდი, აბა შენი სურვილი შეასრულა. მოდით მას ხედით რა ქვია, დაეთანხმეთ. ეხლა უნდა მოვიგო მე, რომ სელენას შევასრულებინო სურვილი. არაფერიც. მე ესე მოვიგებ და გიყურებ. აი ხალხო, აი, მე უნდა მოვიგო ხალხო, რომ სელენა შევასრულებინო. შენ დარსოს უთხარი რა გინდა გააკეთოს. ვერ ავყვები ეხლა კომენტარებს და თუ რამე გაინტერესებთ ინსტაგრამზე მომწერეთ და გიპასუხებთ რომ ვნახავ. აუცილებლად. ვიტყვი რა. ხალხო, სელენას უნდა მოვუგოთ, რომ სურვილი შევასრულებინო. ხალხო მოვიგოთ რომ სურვილი შევასრულებინოთ სელენას, ანუ ხო, მეც შევასრულებინო, მერე ემას ეხლა მე თუ რამე ცუდ რა, მეც ცუდ. აა, ეხლა მე უნდა გითხრა დარსო სურვილი, ანუ რა გააკეთო, იცი? ადექი, აი მანდ უკან რო კარებია, კარებთან. მადლობა დები. ტიკანის გვანცა მუკალა ისე. მადლობა. ცალ ფეხზე გაჩერდი 30 წამი. აუ. ანუ კარებთან? მადლობა ხო, კართან სწორად დადექი და ცალ ფეხზე 30 წამი გაჩერდი. აი დრო მოინიშნა. რეგი რა იაგო პირველ კლასელი ვით. რატო? აბა რა უთხრა, სტრიპტიზი იცეკვეთ, ხო? მუზიკა ჩართე. ეს რა? არ მიეყუდო. აი მეგობრებო, ემას არ მოაგებინოთ, იმიტომ რომ არ იცის კაი სრულების თქმა. სელენასთან მომაგებინეთ და კარგ სურვილს ანუ შევასრულებინებთ მაგას, თქვენ არ ენერვიულეთ. აი მე დარსო დავინდე ეხლა ვერ უთხარ ესეთ სურვილი, მიდი დაიწყე ლალი. ყოჩაღ ჩაგეთვალა. ანუ ეს ცეკვავს თუ არა? ჩაგეთვალა. ჰა? რა შვება ის? სიმღერა ჩართე გამომიჩნდა. აბა. ემა გულში ხარ ჩემ და ეროს. მადლობა. აბა მოვიხილეთ. ვაიმე ჩემო კარგო, რას ქვია, მოვედი რომ თამაშობ ადამიანებთან გამოვერთო და წავიდე, ეგ წელიწადში ერთხელ შემოვდი. სად უნდა წახვიდე? არსად. ხალხო მომაგებინეთ. ანუ რა ცეკვავს არ დამელოდეს გადაეცით ტყუილა მელოდება, მე არ მიხალია. ვინ არის ბუჩქი? ვინმე სათამაშო და ამისაც არ მოგწონთ ეს ლაივ შეგიძლიათ ჩართე სიმღერა ჩამირთე რომ ის ქნა რა ქვია. იმ დღეს ხო გქონდა მუსიკები. მადლობა ჟან, მადლობა ირაკლი. ხო მე ჩემ ტელეფონს არ ვიცი მეორეს რა ჭირს, ვერაფერს ვერ ვრთავ და ვერ გირთავ. მადლობა ანა. აი არ მინდა ცეკვა, არ მინდა, მერე მეც მაცეკვებ. შეხვედრი ხარ აქ აი მოიცადე და ისა რა მადლობა, წლები არ ჩამირთავს. რამე სხვას გაგაკეთებიებ. ეს რა ჭირს ამ ლაივის მოუწონებელი უპოზიტიურესი ლაივია. მოდი იცი რა ქენი ლალი. ხო. აა. ჯული. ჯული. მაქენი და ხალხო ლაივი დამილაიქე. რა ვაქნევიო თლალი? არ მიყავს ამა? კი. რა ვაქნევიო თლალის, რა ვაქნევიო თლალის? ლალის რა ვაქნევიო? ხო და მოვიგო, მეორე ადგილზე მაინც უნდა გავიგო. ხალხო, პირველ ადგილზე კი არა, მეორე ადგილზე გამიყვანეთ. მოვიგო რა. მადლობა გიორგი. კაი ლალი გვიმღერე რამე ჩემო კარგო. მიმღერე რამე თუნდაც უკვე მრავალჯერ ნამღერი დრო ამ წუთებსაც გადააქცევს მალე მოგონებად და თან გაჰყვება სიყვარული მას როგორც ნამქერი. მიმღერე რამე, მიმღერე. რამე. მადლობა მეგობრებო. მიმღერე რამე თუნდაც უკვე მრავალჯერ ნამღერი დრო ამ წუთებსაც გადააქცევს მალე მოგონებად. საკმარისია ლალი ჩემო კარგო, კაი. კარგი საკმარისია, კარგი იყო. ხო, შესრულებული არის სურვილი. ხალხო აი მომაკეთიე. და ლალი ჩემო კარგო. სელენას რატო ვერ ვუგებ, ნერვები მეშლება. ანუ ხალხო რატო გეშლება ნერვები, ნო? იმიტომ. ვაიმე მადლობა, რა საყვარელობაა. ძალიან დიდი მადლობა, მადლობა. ე დიდი მადლობა ვალაკ. ვაიმე ლალი და დარსო იჩაგრებიან. მადლობა. რატო გადაწყდა? მე მგონი სელენას ვუგებთ ხალხო, ეხა ბოლოს თუ ვიღაც არ შევარდა მაგას და. ვაიმე ხალხო ანუ ისქენი დაარტყით რამე. ანუ სელენა უთხრა რომ ჩვენ დაგვიწყო მადლობა შენ. მაინც რა. ძალიან დიდი მადლობა. ვაიმე დევიდ, უღრმესი მადლობა. აი ვინ არის დამპალი ადამიანი, რომელიც ბოლო წამს უტყავს? ჩვენ დაგვიწყი რა თუ დევი ხარ მაშინ. მადლობა ჩემო კარგო. ჯადო უნდა დავადოთ. რა ქვია ვინ დაგირტყა ხამო სელენა? როგორ არ ხარ? დევი. რა ქვია და რა ქვია? ემა. დევი გადმოდი რა ჩვენთანაც დაარტყი. ანუ გეფიც ხო და ეხლა დაგადებს ჯადოს. ანუ ვაიმე შავო ჩიჩილაკო, ვაიმე აუ ამას ეხლა ხუჭუჭა მოვიდა და всё მოაგებინებს. ანუ ყველაზე ღადაობა, ანუ ერთ რაღაცას ვიტყვი რა, ყველაზე ღადაობა იცი რა არის? ანუ ამას ხო ურტყავენ ეს ვიღაცები ისეს და ჩვენ რო დაგვირტყან რა, მაგრამ მერე ამას უნდა დაარტყას ხვდები და იმიტომ უნდა დაუბრუნოს სელენა. აი ეს ხო წეღან აგვიხსნეს, ეს ხო არა, ჩემო კარგო. მე ვინც ჩუქრის გულით ვჩუქრი საჩუქარს და არა იმიტომ რომ უკან დავიყვე. გაჩუმდი მაშინ რა. არ ითვლება ის ვიღაცები, ეს ხუჭუჭა. ე მაშინ რა უნდა კაცო ეხა? ლეველზეც კი არა, მაგრამ მოვიდა ეხა ამისი მეგობარი და სულ მოაგებინებს. გაჩუმდი ქალო, გაეთ. მაგ დროზე ამოიწე. ბოღმიანე. აი მე ვალაკ მადლობა ვალაკ. ხო და ახლა მე ვეუბნები დარსოს სურვილს მაშინ. აბა ხუჭუჭა ჩვენთან გადმოდი და მე და დარსოს მოგვაგებინე სელენას მეგობარი რო ხარ გავიგე. ჩემი სურვილი არის დარსომ სხვა რაღაცები არ თქვა ეხლა. რავი, გაიხადოს ზედა და დაგვენახოს ისე. აა რავი მაგას პირადში კაცო არ არის. ეს ლამაზი ამას ყველა არა, არავის არ მაშინ დაუთიე. ჩემი სურვილი არის დარსომ ჩამიყაროს მესენჯერში ნუდები. აუცილებლად მოუვიდა ხუჭუჭა ხო, მოუვიდა და მოიგებ, აბა რა იქნება. და აი რომ იწყებ დამამადლობა. კაი, ჩემი სურვილი არის დარსო. ჩემი სურვილი არის ამიხსნა სიყვარული. ვაიმე ქალი რა ნარცისია, უნდა რომ სიმპათიურმა ბიჭმა სიყვარული აუხსნას. ანუ 2018 წლის მარტი იყო პირველად რომ დაგინახე რა. როგორც კი დაგინახე, უცებ რაღაცა თვალს დამიბნელდა რა და მე ვთქვი რა მოხდა აქ რო წნევამ ხო არ ამიწია თქო და უცებ შენ შემრჩი ხელში რა იმის მერე ჩემს გულში ხარ ჩემო სელენა. ანუ პირველად მხვდარწილად ეს მეთქვა შენთვის აი ეს რა. ვაიმე. მიყვარხარ ისე, რომ რა ვიცი ვინმეს თუ ეყვარები არ ვიცი ესე რა. მიგო გაორმაგება. უფრო მეტად მეყვარები თუ მოთხოვ რომ მეც დამირტყავ. ვაიმე, აი ეს ანგარებიანი როა სიყვარული დავწუნდი დარსო როგორ ვალაკ მადლობა. არა ხარ ეხა ცუდი ბიჭი, რა ვიცი, მოგცემდი შანსს, მაგრამ რა ვიცი, დაკუნთული არა ხარ დედა. დაკუნთულები აღარა ამოდა. შენც არ ხარ ტანწერწეტა, მაგრამ ზიხარ. რა ვიცი, მე არ ვარ ტანწერწეტა, მაგრამ მაღალი სტანდარტები მაქვს, ჩემო კარგო. აი ანგარებაზე რო გადის რა იქნება დაკუნთული ვარ. მე ვერ აღწევ დედა ხელში ვერა, ამიტომ ჯობია რა ვიცი ვინმე 80 50 კილოიანი ნახო. ამიტომ შანსი არ გაქვს ახლა როგორც მეგობარი მეგობარს ესე გიყურებ. არა, ვარჯიშის დროს კი ვწევდი ისე 120 150-მდე. მე ვერ გავიგე ეხლა რაღაც რა წონაზე ირიბი ბულინგი მიდის. მაგრამ შეიძლება სხვა რამის დროს ვერ აწიო. რატო? ე რო გააკეთე შენ და მეც გამიკეთე. ემა უთხარი იმას ლოლას თუ ლალის. ლალი, ეგ. სურვილი. მადლობა, მადლობა, მადლობა. ჩემი სურვილი, ეს სელე როგორი სურვილი უთხრა, რაღაცით გავაკეთებინო? კაი. არა. მერე შენს გააკეთებ, ოღონდ თუ გააკეთებ. ჩემი სურვილი, ხო მე მეტყვის ისეც რომ ვერ გავაკეთებ. კაი, ჩემი სურვილი არის რომ მადლობა ანა. აი მე რა რთულია ქალო სურვილი. რატო არის რთული, რაც გაფიქრდება უთხარი, მადლობა ლალ. აი, არავინ არ მიყურებს და რა აზრი აქვს აქ რა. აღარ. მადლობა მაკა. ვინმეს პაროდია გააკეთებიე? აუ ხო, ვინმე ტიკტოკერის, ეხა გეტყვი. იცი რომელი ტიკტოკერის პაროდია გავიკეთე? აი ლაივებში ზის სულ ის გოგო, ცოტა არაადეკვატური არის. ლიკა, აი მაგ გოგოს პაროდია გაგვიკეთე. ვერ წამს ეგ გოგო მყავს ნახე. ანუ რა ცხვირში ლაპარაკობს რაღაც აღო ვიზუალურადაც, ნახე მარტო პაროდია, ანუ ქმედებებითაც უნდა გაგვიკეთო. აუ არ ვიცი ეგ გოგო რაღაც ანუ ვიცი რომ ცხვირში ლაპარაკობს, მაგრამ ესე ანუ არ მაგ დამუღამებული. აი სელენას პაროდია გაგვიკეთე მაშინ. ვაიმე უხრდელი მადლობა დევი. მე პატიოსანი ქალი ვარ. ვარ დაიბოღ. ჩემნაირი პატიოსანი არ არსებობს აქ. მე დავარებე ბოზობას თავი გენაცვალე. აი პაროდიას ლაივებში როგორ არის, როგორ იძახის? ანუ ეგ რა იყო ეხა ეს იმის ჩემი პაროდია იყო თუ ჩემი ძმის დაქალებში რო იყო იმ გოგო იმის პაროდია? საშენ და სანიშ და იგივეა ეხა თამუნა და ეცა რა ქვია შენც ყოფილი ბოზი იყავი და თამუნაც ყოფილი ბოზი იყო. ვაპრე. წამევედი ა? აღარა ვარ წამევედი ბაქა წამოვედი მე აღარა ვარ ბოზი. ხო ორი წუთი რა კედელთან დაგტოვებთ და მოვა. არა ხო ჯადეს გაგვიკეთებთ ხალხო. ეს ხუთშაბათს ნოჩე ჩაატარებს ახლა იმას ჯადოს. გააკეთო? აი ის შენ შეგეცის რო იძახის ეგ მაგარი. სელენა. შენ შემეცი, მე შეგეცი. ვინ გიგზავნის ამხელა საჩუქრებს გითხარი ვინ არის? ვინ არის ის? ვინ არის? ვიღაცა დევი. დევი კი არა, რაღაცა ხუჭუჭა რო ყავს ის არის, არაბი შეიხი. მილიარდერი არის ეს დევი. ხო. ვინ? გუშინ ვიღაცა დევიც ეფარცხვალებოდა ამერიკაში არის ვიღაცა ის იქნება ეხა. ავი დევი, გამარჯობა დევი, მე ვიცნობ დევის. მეორე დევიდი ის ამერიკაში არის. ხუჭუჭა ყავს ვინ არის დევიდი? მოკლედ უნდა გავერიო ამ დევიდი არის ერთი ძალიან მართლა ძალიან კარგი ადამიანი არის, ანუ ისეთი გაწონასწორებული ისეთი, ანუ ვერ მოიფიქრა ეხა. რატო არ გიყავს თუ ეგ? ძალიან კაი ტიპი არის მოკლედ რა. სოფია, რა პრინციპით არის კაი ტიპი ეხა? რომ შემოხვედი და ლაიქე რა. რაღაც გაუწყავს, რომ არ უყავს. არაბი მილიონერი. აი მე მეც მინდა კოკა-კოლა. ჩემი გული. ბოლომდე ჩაცალა ბოთლი ერთ ყლუპში. ხალხო, ისქენით რა დამილაიქეთ. ვაიმე, ჩვენც ვიპოვით დევიდებს და შეიხებს. ხო ვერ ჩავიგდე ხელში რა. რა? ემა ხო ვერ ჩაგიგდე ხელში რომ სრული შეგასრულებიო. რა გინდა დაო რა? გაიხსენე რომ მე შენი და ვარ. რა ვიცი ხო. და ჩვენ რო გაგვიჭირდება ისევ ერთმანეთს უნდა ვუშველოთ. რა გინდა, რატო გინდა დამამწარ? მე გეტყვი ეხა ჩემო კარგო, ლალი ესა რა ქვია, გაგვიკეთე. ხო. რა. მე წამოვედი, აღარა ვარ ბოზი. თეოს ძალიან საყვარელია ემაო, მადლობა. როგორი პაროდია გაგვიკეთე, იცი? აი ბოზი, რომელიც გადაანგრეს. დაურეკეს, გაამზადეს და მერე აღარ მივიდნენ. აი მე ცუდად ვარ. საიდან გაფიქრდება ქალო? ალბათ ახსენდება რაღაცეები. ხო და ურეკავ კლიენტს, რომელმაც გადაგაგდო როგორ აილაპარაკებოდი. გამარჯობა. გამარჯობა. დღეს თქვენ დავითი ხართ, ხო? დავითი, გელოდებით, იცით? არ მოხვალთ? უკეთრავად რა შეგემთხვათ? რატო არ მოკვდები? ჰა? რატო არ მოკვდა მეორე ბეხიც? ნაგავო! ვაიმე! ხვალ მოხვალთ? კაი. დამირიცხავთ წინასწარ. დალაიქე ჩემი ლაიქე. დამირიცხავთ. ხო, ესე იგი ბოლომდე არ მაგდებთ, ესე იგი. გინდივართ მაინც. ხალხო, არ გავიდა ბოლო ადგილზე, თორე გელოდებით. ანუ ბოლომდე არ გადაგაგდენ. ბოლომდე არ გადამაგდო მაინც. ოკეი. ხალხო, ისქენით დალაიქეთ რა, friends და უნდა friends. და დამირიცხე. ეთრი აქედან. უნდა მოვიგო ეხა, თორე სელენა რაღაცას მიმზადებს. ანუ ვინც შემოდიხართ ლაივში, დამილაიქეთ დამწყებ მელაივე ადამიანს. მეც რა დამირცხეთ რა. კი, დარსოსაც რა. ანუ მეც მერე დავარშავე, ანუ 10 საჩუქარი მინდა, ან ერთი ათიანი. ბალაკ, მადლობა. ეხა, ანუ საჩუქრები ორი მჭირდება და ანუ მადლობა. მეორე ადგილზე უბრალოდ აი რაღაცა მაინც. აჰა, всё. იმას რაღაც გაურთხეს რა, რატომ? მადლობა, მადლობა. ანუ სულ ესენი რო იგებენ არა, ანუ ძალიან გთხოვთ. ჰა, ანუ რავი. ცოტათი ისე ვგრძნობ თავს. როგორ გრძნობ? ძალიან უხერხულად, რომ რატო, ეროს შენ რამდენი არის? 4ჯერ ლარი და 30, რამდენი გამოდის? 2 და 60, 5 და 5 და 10. 5 და 20. 20. ვაიმე, ბალაკ, მადლობა. Thank you. ვაიმე, სელენა აგებს ხო? იმედია წააგებთ ეს ბოლომდე. ვაიმე მეგობრებო, დაალაიქეთ ვაგე. ხალხო, გამომაგება არის ეხა. ვაიმე ხალხო, რა ხდება მამაო? 20 ორმაგი გაორმაგება. გულიე რო ავადმყოფებო, ვიღაცამ დაგვიწერა რუსტა. პერიკლის. რუსტა, შენი ქმარი ჩემი კლიენტი იყო თბილისში. მადლობა. ვაიმე ხალხო, მოდი რა. ვუგებთ, ხო? ვაიმე მუშტარი უნდა შევაგროვო ეხლა აქ. რატო? რატო? მადლობა ძალიან დიდი. ვაიმე. მადლობა. ვაიმე ხალხო. ვაიმე მეგობრებო, ვიაქტიუროთ თითო გულებით. ვაიმე ვალაკ, მადლობა ძალიან დიდი, უღრმესი მადლობა. ხალხნო, დედა დევიღუპე, რაღა ვქნა საკუთარ. მადლობა. მგონი სელენას ვასრულებდი და სურვილს, აი თქვენ რასაც დამიწერთ, იმ სურვილს შევასრულებინებ ხალხნო. თუ მოვიგეთ. შეხედე რა ფერუხარია რო ვაგებ. ო, ტელეფონი მიჯდება, არ გავაფრინო, სადმე უნდა შევაერთო. არ უნდა მოიგოს სელენამ რა. მე რა გინდა შე ბოროტო დარსო? სელენამ თუ შენ ემაღ რა ნუ. ხალხო მომაგებიეთ ეხლა და ანუ თუ გინდათ ვაიმე ცოტაც მეგობრებო, ტელეფონი შევაერთო, თორე всё, გავეთიშები. რა. მიშველეთ ხალხნო. აბა? არ დაუწყოთ არავინ. მიშველეთ ძალიან ნერვიულობ. მონდარა მადლობა, ვაიმე ვიგებთ. ვაიმე რატო? შეხედე ხო გითხრათ, გასული იყო ემა, ჯადო გააკეთა რაღაცა. ვაიმე, ანუ ეხლა ჩვენ გავდივართ ბოლომდე. ანუ მე ხო ანუ რა ვიცი. ვინც მილაიქებთ და მიგზავნით საჩუქრებს, ძალიან დიდი მადლობა ყველას. არ ხალხო, ჯადო გააკეთა ემა. და ხმარობს რა. და მერე შემოვიდა უკან. გიორგი, რომ წითელ პომადას ხმარობს რა. ვაიმე რანაირი ელასტიკით ჩავდივარ ქვევით. ესაყვარება, მადლობა. მადლობა. ვაიმე, მამუკა, მადლობა როგორ ხარ? ხალხო ისქენით რომ დამილაიქეთ, ანუ კიდე გავდივარ და კიდე ეს რაღაც ძალიან დიდი მადლობა ყველას. მეგობრებო, დამილაიქეთ, მეგობრებო, დედა, დედა. Lion Lady. უნდა გამებერა. Lion Lady 25 ლეველზეა, Lion Lady გამარჯობა. ეგეთ საჩუქარი არ ვიცი. ბოლო 18 წუთია და ახლა თუ ვიღაცა მამუკა მადლობა. ხალხო მოვიგოთ, მამუკა ძალიან დიდი მადლობა. ვაიმე რა უნდა ამ ხალხს ყველა ჩემთან ამ სხვასთან შედით ხალხო ჩემთან რო შედით. აუ მოვიგეთ ხალხო! რა მოვიგეთ მე და ვაიმე მამუკა მადლობა ძალიან დიდი უღრმესი. ვაიმე მადლობა. ყველაზე დიდი მადლობა ბონდერას. ბონდერინოთ. ჯერ ეს ერთი დარსოს ვეუბნებოდი მე სურვილებში, რატომ უნდა მითხრა, იქნება დარსომ უნდა მითხრას. დარსო რატო უნდა გითხრას? მე უნდა გითხრა. რა შუაშია დარსომ უნდა გითხრას სურვილი. დარსომაც ხომ მოიგო? აა მოიცა, შენ ახლა გარეთ გახვედი, ანუ სახლში ასვლას უნდა დაველოდოთ? არა, რატო აქაც შევასრულებ. რა ვიცი, დაო გიფრთხილდები, სახლში ხომ არ გირჩევნია. აა გიფრეკო გინდა? კი დაო. ფეკვე. ა? ხო დაო, მიცეკვეთ ხო? შენ იცეკვებ მერე? მე გიმღერებ. შენ შემომთავაზე თორე. არა გავზედე ანუ ისეთი მითხარი, რასაც შენ გააკეთებ. ბონსუარ. დაო, წაგვიკითხე, ხო, ყივჩაღის პაემანი ლექსი, ეს ლექსი წაგვიკითხე ლაივში. რა დაგიკითხოთ? ყივჩაღის პაემანი რო არის? მაგ რა ვიცი რა არის? ყორღანებიდან გნოლი აფრინდა, ყაბარდოს ველი გადაიარა. არ ვიცი მე პირად. მაშინ ალო. ანუ შენ არ ისმის? მე რო წახვალ მაღაზიიდან დაიყვირე ქუჩაში, ემა მიყვარხარ. გადავიყვირო? ემა მიყვარხარ. დაო. ქუჩაში? ხო. ანუ ეგ გინდა რომ შენ მაგას ისედაც ვიტყოდი, გოგო, რა პრობლემა არის? არა, მიდი ეს ლაივში მითხარ. ჩემი ეხა მე ხო იცი რომ არ შემიძლია ხმა მაღლა ყვირილი. ო, კაი, აა, ყელი. ემა! ემა! მიყვარხარ! ამაში დაიწყეთ რა. აჰა. და დამავიწყდა ყელი რო გტკივა მაპატიე დამავიწყდა. გიორგი ეხა ადგები, გახვალ, შენ წითელ კაბელს ჩაიცნევ და შემოხვალ რა. რას ჩაიცნევს? ჩემ წითელ კაბას. ის მეორე რომ აქ ბოზური. არ ვიცი რომელი გაქვს ბოზური. ეხა დაინახავ. აქ არ გამოვიცვ ეხა ჩემ მეზობლები მეტი არ მიყურებენ ეხა ხო ის ერთი კაცი მყავს ხოლმე აქ რომელიც მიყურებს ხოლმე სულ წარმოიდგინე ვითომ რომ გიორგი იმის რა ქვია მაგას ვინ აკეთებდა ან საქართველოს ჩვენებას მაგის ჩვენებაზე გამოდიხარ რა. რა მე აქ ჩანვარ ხო? ვიქტორიას სეკრეტის ჩვენებაზე გამოდიხარ. ვაიმე უცბად სელენა კოკოლას რო ისვავდა როგორ მომინდა და ეხა შენ იყიდე ხო? კი. ამ დროს ქალი კოკა-კოლას რო დალევს. ამ დროს. ზერო. გოკონო კოკა-კოლა. გოკონო? სელენა ვიღაც ან სელენა თეკლა მიწერს, სელენას უთხრა რომ თეკლას ძალიან უყვარხარო. აი ხარ ჩემო კარგო. ადი უკან ეხლა და გამოიარე როგორც პოდიუმზე ისე. პოდიუმზე გამოიარე. დაიცადე შენ კიდე. კიდე არ გამოგივარდეს ყვირები. კიდე არ გამოგივარდეს ბიჭო. სულიერ გაიჩინე. ო, აპრე. ცუდად ვარ. გამარჯობათ გოგოებო. იასას. იასას. ამ კაბაშია კაი საცეკვაო გიორგი. ამ ბავშვი ჩაგიყვანო ეხლა. აბა ვაცეკ. ხალხო ეხლა ისქენთ სელენა ძალიან კარგი ხარო აქ გიწერენ. სელენა. გაიხარეთ ჩემო კარგებო, ნეტა ორი ვიყო. ხალხო ერთიც რო არის. ერთი არის და დიდი. შეხედე რა ფერი მიკბინენ წონაზე. აბა, აი ეს გეკადრება. რა სისულელე დიდი რომ მთელ თავის წინ დიდი, ანუ მე წონა არ მithქვა. სისულელე. მილანძღებით და ნუ წერთ ცუდ. შედა? ალიან, მადლობა ძალიან. მეგობრებო, ეგ თვითონ ეხლა უკვე დალაიქეთ. ეგეთი რაღაც. არ მაგება. ეხლა ვარდები გავამიძანეთ, დამაყარეთ გულზე ვარდები. ასე. მეგობრებო, გაორმაგება რა, თუ რასაც ეძახიან. ხო, გაორმაგება, კი. ამის მონა ვარ გეფიცებით ყოველ დილა საღამოს. რისი? ბობოიაზე. დადიხარ გაგვეხვალ თავ კაცო. მადლობა, მადლობა მეგობრებო. ჩათვლით. უყვარვარ უკვე მე ჩემ ძვირფას ადამიანს და მატარებს ხელის გულს. მადლობა. მადლობა რომ მაფასებდი. აი ჩაქრა. ბონდერა, მადლობა, მადლობა, მადლობა და მადლობა და უკვე მთელი საღამო ბონდერა დავესიზვრება რომ მადლობას მადლობა მეგობრებო. ბონდერა, ანუ ერთი ვარდი მეგობრებო. აუ, ის რაღაც საჩუქარი გავამიგზავნე და ვერ დავინახე მგონი. მადლობა ჩემი კაი. ბაირე მადლობა ჟანე ალიან, მადლობა ძალიან დიდი. დიდი მადლობა. ნინი, როგორ ახარ? მადლობა, გამარჯობა. ხალხო, რამეზე ვილაპარაკო. ალიან, მადლობა. ანუ ხო, რამე თემაზე ვილაპარაკო, ანუ რამე თუ ვერ გავგებ, რომ ვილაპარაკო. რამეზე რამეზე ვილაპარაკოთ მართლა, რა ვიცი ეხა. ჰა, ჩააგდე თემა. თემა, თემა. ვილაპარაკოთ რაზე, აბა? რა გაგიხსნათ? მოგზაურობაზე არ გვინდა. რავი, რამე საინტერესო რომ მადლობა ნინი. მუა. რაზე ვისაუბროთ და? დარსო ხო ძალიან სიმპათიური აქ დადუს მოეწონე. ეს დარსო ძალიან ძერწკი სიმპო ბიჭიაო, დაო ვინაო და ძალიან სიმპათიურია ხო გეთა. სიმპათიური. აი მე დარსო გითხარი დაკავებული ხარ შენთანაც რაღაც შენი გული დაკავებულია დარსო? ვარ თავისუფალი. აი მიაწყდით გოგოებო. წამოდი. მადლობა ძალიან დიდი. ჩემი ფუფუ. თავისუფალი ვარო. რიტუალი. Escucha pasa las noches. Escucha დარსო რა საქმიანობ თუ საიდუმლო არ არის? ამჟამად არაფერს. და ისე? როგორი გოგოები მოწონსო? აი, всё, თემა გაიჩნდა, ყველა მოყვება როგორი გოგო ბიჭები დარსო, დარსო. როგორი და ჩემნაირი დიდი დარსო, როგორი გოგოები მოგწონს დარსო? ვაიმე სელენა დაო მამუკა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. კიდე წავაგე? კი დაო, წააგე ჩემთან ახალ გამოჩეკილ მელაივესთან. ანუ არა გვინდა ეს რომ ვილაპარაკოთ ეხლა თორე კაი, ხო, всё. პროსტა ისე ჩავერთოთ და всё. ხო, კაი. ბობო, ქენი ფუფუ მიდიდე. აბა დავიწყოთ, როგორი გოგოები მოგწონს? დაწერეს კომენტარებში. მაღალი. მაღალი, ჩასხმული. აი, გაჩერდი. მაგას არ დასუნოდე ფუფუ ქენი. მაღალი, ნუ ეხლა რო ვთქვა, აი შავ-გრემანი ქერა, არა, პროსტა მაღალი, დიდი ძუძუებით გამხდარი. გამხდარი, მოიცადე გამხდარი დიდი ძუძუებით ცოტა რთული არის. ანუ ხო მაქვს უფლება რაც მომწონს ის ვთქვა, კი, რა თქმა უნდა. არა. როგორ არა? არაო, ივან. არა, უკრძალ. ზოგადად ჭკვიანები, იუმორთან კარგად რო არიან. ინტელექტუალური გოგოები. ესე იგი ვაკმაყოფილებ შენ სტანდარტს. გამხდარიო. გამხდარიო. ინტელექტუალური. ანუ იდეაში არ მიყვარს მოსაწყენი და დრამა ქვინი გოგოები რა. ვაიმე შანსი არ ქონია. სხვას აკმაყოფილებ, რა გინდა ძუძუები არის, სიმაღლე არის, მაგრამ გენაცვალე ჯერ ეს ერთი. მე მყავს საქმე რომ ამერიკაში რაც კადრებს და მაგას. დავითი თუ დავიდი ხო? ხო. აა ის დაკუნთული არის, მერე რო დაგახრჩობს. სადა არის დავითის კუნთები? როგორ არა, კუნთები აქვს დავითს. აი გიო, ეხა შენ გითხარი, შენ როგორი რავი გოგოები ბიჭები მოგვ. გოგოები მომწონს მაღალი, ჩასხმული, კარგად. კარგი ძუძუები. ანუ ხო, რავი. ანუ არ ვიცი, ეს ვხუმრობ ხალხს რა თქმა უნდა. სელენა შენ დაო. აი, მადლობა ძალიან დიდი. მომწონს აა მთავარია დიდი ქონდეს და არ მივიწევთ არა. დიდი მადლობა ალიან. მთავარია იყოს სუფთა ადამიანი და კაი გულის ადამიანი. აი. მთავარია კაი გულით მომტყნას. არ ვაკმაყოფილებ სტანდარტებს ამო ამაღამ ჩავარიწოთ საწოლიო. მადლობა მეგობრებო, ანა, ნინი. აი მე ერთს ვლაპარაკობ. ესე შენი ბრალია ყველაფერი, შენ გამაფუჭე. ანუ საინტერესო თემა თქო და წავიდა მარტო სიდიდე, სიგანე და ესე შემდეგ. მენჯები და ან და. ვაიმე, ყველამ დაახასიათა ტიპაჟი როგორი ადამიანი მოსწონს. რა იყო შენ კიდე კრიზისი? სელენას ცხენიკა ბიჭები მოსწონსო. მეგობრებო, ყველამ დამალაიქეთ და დამახოლეთ. შა. აუ, მაწანწალა, შენ მართლა მაწანწალა ხარ დაეთრიე ეხლა აქედან. ნინიკო რო. აი ეს ბედავ. ბატონო. გიღალატე? კი. გიღალატე? კი. მილიონი. ხო, შენგან დავიწყოთ. აი, გაიღვიძე და ანგარიშზე გაქვს მილიონი და გეკითხებიან რაში დახარჯავ. პირველ რას გავაკეთებ და ზოგადად რას გავაკეთებ. ანუ ხო, ამ მილიონს რაში გამოიყენებ, რომ აი ეს მილიონი შენ მოქცეს. ალიან, მადლობა ძალიან. რო გავიღვიძო პირველივე რეისი გეიქცევ და თურქეთში საოპერაციო მაგიდაზე წამოხდებოდა. ჩემ სილამაზის სალონს საოპერაციო მაგიდაზე წამოწვლა არ მჭირდება. გაჩო, განა თურქეთში გეიქცევ და 15 ქირურგს ეიყვან და დააწვებოდა აი იმაზე რა საოპერაციო მე ბუნებრივად ვარ ისეთი როგორც ვარ ულამაზესი, ჯერ პლასმასის ქალო. ჩემ სილამაზის სალონს გავხსნიდი ხუთ ფილიალს, ეგ ხუთ ქალაქში, ქვეყანაში. ამას გავ ანუ მერე ვერ დაგეხარჯებოდა მაინც ეგ მილიონი ძალიან გამეხარჯებოდა. მაგე არ გეყოფოდა მილიონი მაგაში. ანუ შენ ანუ გააჩნია როგორც სილამაზის იმას. ხუთ ქვეყანაში, საქართველოში, ამერიკაში. ანუ იცი რა მაინტერესებს, ემას დაუსვი კითხვა და ამათმა გადაგიწყვიტეს სილამაზე, პლასტიკა. აცადეთ რა თქვენამდეც მოვა. აი, მადლობა. ანუ ხო, პირველ მაგას თქვი, ილაპარაკე ემა გააგრძელე. გავხსნიდი სილამაზის სალონს, ჩემი ოცნება, რომ ჩემი სილამაზის სალონი მქონდეს. ან ესე ცენტრი, ან სილამაზის სალონი. რო უფასოდ იკეთოს პროცედურები. რო გავალამაზო უფრო მეტად ლამაზი გოგონები ისედაც ლამაზები. ამას გავაკეთებდი მე პირველს. და ანუ გინდა რომ შენი ბიზნესი გახსნა და სალონში დააბანდო ესე, ხო? ამე ძალიან დიდი მადლობა ალიან, ძალიან. აბა შენ რაში დახარჯავ სელენა ამ მილიონს? პირველივე რეისზე ვიღებდი თურქეთის ბილეთს, რომ დავწვებოდი საოპერაციო მაგიდაზე ერთი კვირა არ ავდგებოდი იქედან. ყველაფერს გადავიკეთებდი. ანუ რისი გაკეთება გინდა ეს რის? ყველაფერს აბსოლუტურად. ყველაფერს მოვკიდებდი. لا ابو الوفا نورت روحي. الله يسلمك يا رب. بعد الكونكر معتز. ხალხო დამალაიქე. მე დავრჩებოდი შენ. მეორე დღეს. მერე გათხოვდებოდი. ხო, ანგელოზი. შენ გიო. მე 1 მილიონი ხო? ხო. 1 მილიონი რომ მქონდეს, ესე იგი ვყიდიდი საბერძნეთში სახლს, საქართველოში სახლს. ოღონდ ისეთ სახლს, რომ ანუ მარტო აი რაღაც ძალიან პატარა მინიმალისტურ სახლს და დანარჩენ ფულს, ფულს კიდე ვიმოგზაურებდი. ანუ აბსოლუტურად შემოვივლიდი მთელს დედამიწას და რავი, რაც დამრჩებოდა თუ დამრჩებოდა, რავი, რავი, ქუჩაში შემხვედრებს დაურიგებდი. უი, მუიგვის უნდა გაგახსენდება ქუჩაში ვინ და სელენას მივცემდი, რომ კიდე სხვა რაღაც ოპერაცია გაეკეთებინა. აა, ასე სხებდი ხო? აფერისტი. აფერისტი. აი მე ალია გიზავდი ეხა ვინც კითხვა დასვა იმან გვიპასუხა. ეხა ხო, შენ მიპასუხ, მე მიპასუხ. აა მე რომ მქონდეს მილიონი, მეც ვიყიდი ეს სახლს ოღონდ პარიზში. კიდე სახლს ავიშენებდი სამეგრელოში, როგორც ჩემი ოცნების სახლი, როგორც სახლს. აუ, მეც კი. აა მეც ბევრს ვიმოგზაურებდი. და ანუ რამე ბიზნესს კი დავიწყებდი, მაგრამ ეს რაღაცა რას ესე კომპიუტერად ვერ ჩამოყალიბდები და არ მაქვს გადაწყვეტილი რა, რაღაც ეს სალონიც გახსნა და რაღაცების და ვიყოლები კიდე ერთ ხუთ კატას, იმიტომ რომ კატებზე ვგიჟდები. ანუ მადლობა მარკო, ანუ მე მეგობრებო, მე მომეცით მილიონი, იმიტომ რომ მე მეკუთვნის. ანუ უყურე ნახე არა სელენა თუ პირად დონეზე ადებ და ერთ 10,000 ჩაურიცხავდი ოპერაციისთვის. 10,000 15000 მჭირდება. აი 500 დავამატებდი მეც ჯანდაბა. გადმოგირიცხავდი და 20. შეხედე, მაგ შეხედე. აბა მე რომ მილიონი მომცეს ხო 500,000 გაჭირვებულებს დავრიგებ და 500,000 ჩემთვის დავიტოვებდი მეგობრებო. ხედავთ რა მთელი ოპერაცია ჩავთო, ეხლა გაგახსენდი და იმან ხო და ამან 15,000 მარტო შეხედეთ მეც ვერ იმეტებს. შენ ოპერაციისთვის გაძლევ თორე შენ ხო არ ხარ მათხოვარი. მე ავეხმარებოდი. რა შუაშია მათხოვრობა ახლა დგენად 15,000 რომ მოვზე მათხოვარი კი არა. აგერ თაზომ გვიპასუხა კითხვაზე რომ ვიბრატორების ქარხანას გახსნიდა ეს ადამიანი. ანუ აი მეც ისეთ ბიზნესს დავიწყებდი, რომელშიც ეგეთ მადლობა მარკო. ნუ ხო ყველას თავისი ის აქვს. მადლობა ჩემო კარგო. აი მაგალითად როგორც თამოს სკინი არსებობს, მე ლალის სკინს გავაკეთებდი და ან კიდე ნუგი კოსმეტიკი, ანუ ლალი კოსმეტიკი და რაღაც. სხვათა შორის მაგ თემაზე სანამ დაიწყებდა ემა ბაზრობდა, სხვა ლაპარაკობდა ბოდიში უფრო ბაზრობდაზე. რას ლაპარაკობდა? განიხილავდა ამ დააჩუმე, გაქცი. თემას განიხილავდა. რა არ განვიხილავდი ხარ, რატო იტყუები? სკანდალი აიწიოს. არაფერს არ განვიხილავდი, მე გეტყვი და არა, მარკო ჩამერთვა და უბრალოდ მიყვებოდა რომ აიო, რატომ იჩქმალა ეგ ამბავიო, თუ იციო, მერე მოგიყვებიო, რა თქვა სხვა? რა ამბავი იჩქმალა? საერთოდ რატო უნდა მომხდარიყო მაგ ამბავზე ამხელა ამბავი? აა, ხედა, დაინტერესება, მე გეტყვი დაო, გავიგე უკვე რეებიც მოხდა და აუ, რა მოხდა? ხედავ ხო რა ჩორტი ჩავაგდე. ხალხი შემოვიდა, აბა რა ხდება თამო ვაშალომიძე და ნუკი კოსმეტიკს შორის? მოყევი, იმას თუ ფიქრობთ, რომ კრისტი რამე დაკვეთით გააკეთა, ძალიან ცდები. არა, მე ვაფშე საერთოდ რა სისულელე არ. არა, ქალო, რომ ახსენა საერთოდ. ანუ დავიწყო მარკომ თქვა, რომ ის ვიდეო ნახეთო, თამომ რო ჩაწერა ჩემ მეგობრებსო რაღაცეებს წერენო, ხო იცი რაღაც აღელვებული ვიდეო რო იყო. მაგის დაქალი როა, ქერა გოგო რო არის. ხო, ის ნინჩო სალი, მგონი სალი. სალი. ანუ მაგ სალის თურმე გაუგზავნეს მუქარის მესიჯები, რომ გააჩეროსო თამომო ის ადამიანი, ვიზეც არის საუბარი, ვინც ამბავი წამოიწყო. და თუ არ გააჩერებო, რაღაცეებსო გაგიბაზრებ, თუ ამ სალის უთხრეს. და თამო ამაზე აღელდა, რომ სალის ამ ამბებს რო გაუბაზრებდნენ, ანუ იმ ამბებს, რომ ადრე რასაც თურმე რა ვიცი, საქმიანობდნენ. ხო და დანარჩენი აღარ მოგვიყვა. აი მარკოს უნდა დაუჯეროთ ამდენმა ხალხმა? არა კაცო, დაუჯეროთ ხო არ ვიძახი, დარსომ რო თქვა, ამას ამბობდა თქო. ვაიმე მარკო. ჩემო კარგო ხალხმა ისედაც ყველაფერი იცის, ეხა არავის საქმე არ არის წინა ცხოვრებაში. რა თქმა უნდა, რატო უნდა გამსაჯოთ იყო და დებილი არ არის ხალხი, ძალიან კარგად ხვდებიან ვინ ვინა არის და ვინ რა არის და ვინ როგორ არის. ვინ ბოზი იყო და ვინ ხა მე სიმართლე გითხრა, სელე, მე დევი! ამ დევი მისედაც და ესედაც გაგვადევა. გაიხარე ჩემო მილიარდერო მეგობარო. ანუ ერთი გავიგეთ, რომ დევი დევია. სელენა, როგორ უწერია რა დავსერჩო ეგ დევი ვინ არის? ავი ეს სხვა დეივიდი არის, ამას არ ვიცნობ. ჩემი აზრით ეგ ამბავი რაც მოხდა, რა თქმა უნდა არ იყო სასიამოვნო, მაგრამ ერთსაც გამოადგა და მეორესაც გამოადგა, იმიტომ რომ აი რავი, ანუ რაღაცა იმხელა პიარი გამოვიდა, ხო, ვიღაცა მართალი ხარ. ვიდეო და ვეთანხმები სხვათა შორის. ძალიან დიდი პიარი გამოვიდა და ნუ ისეც არ აკლდათ, სიმართლე გითხრათ, მეგობრებო, არ ვიცი თქვენ აკვირდებით თუ არ აკვირდებით, მაგრამ. როგორც თა მოყიდის პროდუქციას, ისე ყიდის ნუკი. ნუკის პროდუქცია რო იდება, რა ქვია იმას? Amazon-ზე. Amazon-ზე აღარ არის ხალხნო, რამოდენიმე საათში აღარ არის გჯერათ? ქალო, ეს კაცია საჩუქრებს რო გიგზავნის, მიშველა. არ აკლიათ მაგათ ის, რა ქვია? ვინ არის? ეს არის დავითი? რა რატო ნახე? დედა რა ინტერესიანი. ქალო, მიშველე ეს არის? მე საერთოდ არ.